მოგესალმებით, კიდევ ერთხელ გახლავართ გუგა დუდუჩავა, თბილისის 192 საჯარო სკოლის, ასე ვთქვათ, მასწავლებელი, ვასწავლი სამოქალაქო განათლებას და მედასაზოგადოებას. ჩვენი სკოლა არაჩართული სკოლა, ანუ ჯერჯერობით არ არის ახალი სკოლის მოდელში ჩართული სკოლა, ეს უნდა აღვნიშნოთ. თუმცა ამავე დროს, ასე ვთქვათ, ჩვენ პირადად და სხვა სკოლებთან, სხვა სკოლების წარმომადგენლებთან ერთად ბოლო ორი თვის მანძილზე, ასე ვთქვათ, ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, გვიტარდებოდა ონლაინ შეხვედრები სოფო ბაჩილავას, ასე ვთქვათ, კოორდინირებით და მისი მწვრთნელობით, ასე რომ ვთქვათ, და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოფოს, შეიძლება ბოლოს აღარ დამჩეს დრო და ამიტომ მირჩევნია მადლობით დავიწყო, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად და დარწმუნებული ვარ ჩემი კოლეგისთვის, ეს იყო ვაკე საბურთალოს და დმანისის რაიონის სკოლების წარმომადგენლები, ძალიან საინტერესო იყო და რასთავარია ბევრი ახალი ცოდნის მომცემი, ერთობლივი მუშაობა და აგრეთვე მინდა ასე ვთქვათ მადლობა უთხრა ყველა იმ პედაგოგს, ვინც ამ ასე ვთქვათ ამ შეხვედრებში იღებდა მონაწილეობას. ჩვენ ფაქტიურად ერთობლივად მუშაობდით და ის დავალებები, რომელსაც მე ახლა წარმოვადგენ, სწორედ ამ მუშაობის შედეგია და ეს ფაქტიურად არ არის მხოლოდ ჩემი ინდივიდუალური ასე ვთქვათ შემოქმედება, არამედ ერთობლივი ნამუშევრებია ფაქტიურად და თითოეულ იქ მყოფ მონაწილეს, მასწავლებელს მიუძღვის წვლილი ამაში. ასევე აქვე ვისარგებლობ შემთხვევით მადლობა მინდა უთხრა ეკა ციკლაურს, ჩვენი სკოლის კოორდინატორს, რომელიც საკმაოდ შირ კომუნიკაციაზე იყო, ზოგადად ჩემთანაც და ჩემი სკოლის სხვა პედაგოგებთანაც, რამდენადაც ვიცი, და ის ეხმარებოდა ასე ვთქვათ ამ პროცესის ორგანიზებას. მოკლედ გადავალ ასე ვთქვათ ძირითად ნაწილზე ჩემი პრეზენტაციისას. მე წარმოგიდგენთ, შევეცდები რომ დროში ჩავეტიო და ორ კომპლექსურ დავალებას წარმოგიდგენთ, მოსწავლეთა ნამუშევარს და ჩემ შეფასებებს, და შემდეგ ასე ვთქვათ ბოლოს შევეცდები ძირითადი რაღაც დაკვირვები გაგიზიაროთ ჩემი. გადავალ პირდაპირ კომპლექსურ დავალებაზე, ხედავთ ასე ვთქვათ ძირითად მახასიათებლებს. საკითხი იყო საინიციატივო ჯგუფები. ძირითადი საკვანძო შეკითხვა ეს არის, როგორ და რატომ იქნება საინიციატივო ჯგუფები. თუ რაღაცა სლაიდის პრობლემა იქნება, თუ არ გამოჩნდება, მითხარით, რომ მიხვდე და მეც მიყვე შესაბამისად. მე მგონი ჯერჯერობით არ არის პრობლემა. რაც შეეხება დავალების პირობას, მოკლედ წავიკითხავ, ასე ვთქვენ შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ. პირობა შემდეგნაირია: წარმოიდგინეთ, რომ ხართ აქტიური მოქალაქე, გაწუხებთ თქვენს თემში არსებული, აქ მოცემულია დანაგვიანების პრობლემა, მაგრამ ეს პირობითად იყო და შეიძლება იმითითებაა, რომ მოსწავლეებს შეეძლოთ და სასურველიც იყო, რომ მათთვის უფრო საინტერესო სხვა პრობლემა შეერჩიათ. გსურთ ჩამოაყალიბოთ საინიციატივო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ამ პრობლემაზე, და ამისთვის მათ უნდა მოემზადებინათ ან პროდუქტი, რაც იყო დავალების, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი პროდუქტი, იყო განცხადება, საჯარო პოსტი, რომლითაც დააინტერესებთ და მოძებნით თანამოაზრეებს. ეს იყო, ასე ვთქვათ, მათი მიზანი. რაც შეეხება შეფასების კრიტერიუმებს, შეფასების კრიტერიუმი ამ შემთხვევაში 4-ია განსაზღვრული. ზოგადად, როგორც ჩვენთვის ცნობილია, სასურველია, რომ 3-ს არ ეღემატებოდეს, ალბათ 4 ალბათ უკიდურესია ერთი კონკრეტული დავალებისთვის, ანუ ეს დაკვირვებითაც დავწმუნდი და ისედაც ჩვენ შეხვედრებზეც არაერთხელ ვისაუბრე ამაზე. ამ შემთხვევაში 4 კრიტერიუმია. პირველი, ეს არის თემში არსებული პრობლემის გადასაჭრელად რა მნიშვნელობა აქვს, ასე ვთქვათ, საერთო ძალისხმევას, რატომ არის ეფექტური საერთო პრობლემის მოგვარებისთვის საინიციატივო ჯგუფი, რა ხერხების გამოყენებით იქნებოდა შესაძლებელი ამ პრობლემის მოგვარება და რა კავშირია თემის საერთო პრობლემაზე დახარჯულ ძალისხმევას და თითოეული წევრისთვის სარგებლის მიღება შორის. აი ეს იყო, ასე ვთქვათ, მოთხოვნილი, რაც მოსწავლეთა ნამუშევარში უნდა ყოფილიყო წარმოჩენილი. მოკლედ ეტაპებს და გამოყენებულ რესურსებს, რა თქმა უნდა, ძირითადი რესურსი იყო სახელმძღვანელო, იქ საკმაოდ კარგად იყო განხილული ეს საკითხი თავისი მაგალითებით და ამაზე გაკვეთილის მანძილზე მივრჯელეთ. დავალებაზე მუშაობის ეტაპები მოიცავდა, ასე ვთქვათ, დავალებას, ანუ ჯერ პირველ რიგში მათ მივეცი დავალება, რომ მოეფიქრებინათ საწყის ეტაპზე პრობლემა, რომელიც მათი აზრით რაღაც სათემო პრობლემად შეიძლება აღქმულიყო. და შემდგომში უკვე აქ მითითებული მაქვს ეს რაღაც პოსტის ნიმუშის, განცხადების ნიმუში, რომელიც უკვე შემდგომში დავამატე, ანუ აქ კი მაქვს მითითებული, რომ საჭიროება მომაჩვენა, რომ ეს საჭირო იყო ამის ბოლოს, თავიდან მე არ მინდოდა ამის გამოყენება, იმიტომ რომ რაღაცა მოსწავლეების, ასე ვთქვათ,
შემოქმედებითობაზე და ორიგინალურობაზე გავლენა არ მოეხდინა, ანუ ამ ჩემი რაღაცა ნიმუშის გავლენის ქვეშ არ მიდოდა, მოქცეულიყვნენ, მაგრამ საჭიროება გაჩნდა ამის და თავად ჩემს მიერ შექმნილი ასე ვთქვათ რესურსი გამოვიყენე. ეს კი უკვე პირველი მოსწავლის ნამუშევარი. თან ალბათ მიადევნეთ, თვალს არ არის ძალიან დიდი და მე მგონი აღქმადია, მაგრამ მე მაინც ძირითად ნაწილებს წავიკითხა, ანუ მოსწავლე მსჯელობს COVID-19 ამ ეს პრობლემა მოიფიქრა, ასე ვთქვათ, იმისათვის რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, ყველანი უნდა გავერთიანდეთ მის წინააღმდეგ, საერთოდ ძალებით მოქმედება შეანცირებს COVID-19 ინფიცირებულთა რაოდენობას. ამიტომ ქმნით საინიციატივო ჯგუფს და შემდეგ ასე ვთქვათ ასაბუთებს, რატო არის საჭირო და რას გააკეთებს. გადავალ მაშინ ჯობია უკვე შეფასებაზე უფრო რომ მოვასწროთ. მე მგონი აღვიქვით დავალება მოსწავლის. ამ შემთხვევაში მარცხენა მხარეს მაქვს ზოგადი შეფასება წარმოდგენილი, ხოლო მარჯვნივ ასე ვთქვათ უშუალოდ უკუკავშირი, რაც მოსწავლეს ამასთან დაკავშირებით მხარი. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ მე კომპლექსური დავალებები გამოვიყენე განმავითარებელი შეფასებებისთვის მხოლოდ, ამ განსაზღვრული შეფასება არ გამომიყენებია. ამ შემთხვევაში ძირითადად რო ერთად რო შევაჯამო ეს ორი შეფასება, მოსწავლეს აქვს ადეკვატურად დავალების პირობა გაგებული, ანუ აქტუალური და შესაფერისი პრობლემაა წარმოდგენილი. აღწერს ასევე საინიციატივო ჯგუფის აქტივობებს. უბრალოდ ამავე დროს ეს არ არის ყველა კრიტერიუმი არ არის უფასოვნად ნაპასუხები, ასევე არის გარკვეული მინიშნება თუ აი საერთო ძალისხმევასა და თემის წევრებისთვის, ანუ თითოეული ჩვენგანისთვის რა სარგებელი შეიძლება იყოს აქედან. მაგრამ ეს კავშირი უფრო აშკარა და თვალსაჩინო უნდა ყოფილიყო. სტრუქტურულად არის გარკვეული ასე ვთქვათ ხარვეზი და გარკვეული ნაწილი თავად თვითონ ნაშრომის და აი აქვე რო შევხედოთ ხო, აი ამ გაკეთებული რაც არის ამას გულისხმობ, ფაქტიურად ამ პროდუქტთან შეუსამაბო, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაც აქ წერია, მაგრამ ეს უფრო არის რაღაცა საინფორმაციო ბარათის ნაწილი შეიძლება იყოს, ვიდრე რაღაცა განცხადების ან პოსტის ნაწილი, რომლითაც ჩვენ რაღაცა გვინდა ჩავრთოთ ადამიანების სხვა დავაინტერესოთ. აი ეს შეფასება ასე ვთქვათ შეიძლება გქონდეს ამ ნამუშევართან დაკავშირებით. კი ბატონო, რაც შეეხება მეორე დავალებას შედარებით ასე ვთქვათ მოკლედ ვისაუბრებ, იმიტომ რომ დროში რო ჩავეტიო, ამიტომ შეიძლება ეს თვითონ უშუალოდ მოსწავლის ნამუშევარი და ჩემი შეფასებას დეტალურად ვერ წარმოვადგინო. აქ იყო, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციის შესახებ იყო, ისევ სამიზეცება აქაც იგივე არის, ანუ უბრალოდ თემატური ბლოკი, სამიზეცება არ იქერს სამოქალაქო მონაწილეობა, საკვანძო შეკითხვა არის, როგორ ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციები თავიანთობას. კი ბატონო, მადლობა, ორი წუთი დამჩა. ანუ ამ შემთხვევაში პროდუქტი, რაც უნდა მოემზადებინათ მოსწავლეებს, ეს იყო ასე ვთქვათ რუბრიკა ჩვენ შესახებ, ანუ მოსწავლეებს უნდა წარმოედგინათ, რომ არიან არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებლები და საზოგადოებას რომ წარუდგინონ ასე ვთქვათ თავიანთი ორგანიზაცია. ანუ ხედავთ კრიტერიუმებს, ხედავთ ასევე გამოყენებულ რესურსებს, მოსწავლის ნამუშევარი, შეფასება. ანუ ძირითადი განმასხვავებელი რო შევადარო და თან პროცესს რო აღწერ, რა რაც იყო, ანუ პირველ შემთხვევაში მე თვითონ ეს საინიციატივო ჯგუფებზე მუშაობა, ანუ მოსწავლეებთან კლასში უკვე დაწყებული მქონდა და შემდგომ შევთავაზე ასე ვთქვათ ეს კომპლექსური დავალება. ნუ ეს ცხადია, ვიცი რა ესე არ უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ანუ იმ პერიოდში როცა ანუ ეს პარალელურად დაემთხვა აი ამ ჩვენს ასე ვთქვათ ონლაინ ტრენინგებში ჩართვას და პრაქტიკამ დამანახა, რომ ასე ვთქვათ, ესე უფრო არაეფექტურია და მეორე დავალების შემთხვევაში უკვე პარალელურად დავიწყე დავალების პირობა გავაცანი პირველ გაკვეთილზე, ანუ როცა უკვე ახალ საკითხზე გადავედი არასამთავრობოებზე და პარალელურად უკვე დავიწყე ამ საკითხზე მუშაობა. ანუ აქ პრობლემა ის არის, რომ მოსწავლეებმა შეიძლება დაკარგონ ინფორმაცია, ასე ვთქვათ, როდესაც დაწყებულია უკვე საკითხის შესწავლა და შემდეგ როცა ჩვენ შევთავაზეთ მათ კომპლექსურ დავალებას. ამიტომ ნამდვილად ახლა ეს შეიძლება არ არის რაღაც განსაკუთრებული აღმოჩენა და ყველამ ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ დავწმუნდი მიამაში, რომ უმჯობესია და სასურველია, რომ აუცილებლად საკითხის შესწავლის გაცნობიდან დავიწყოთ კომპლექსური დავალების პირობის გაცნობაც. თავიდანვე უნდა განსაზღვროთ კარგად, ასე ვთქვათ, დრო, თუ რამდენი ხანი მუშაობთ, ეტაპები და მოსწავლეებისთვისაც უნდა ცხადი იყოს ეს, რომ ეფექტურად შედგეს მუშაობა. არდა ამისა, რაც შემიძლია ვთქვა, რომ მოსწავლეებს გაუჭირდათ რა გარკვეულწილად აი ესე ვთქვათ ჭალებში მორგება იმ როლებისა, რომლებსაც აი ეს ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული კომპლექსური დავალებები ასე ვთქვათ თავაზობდა და რაღაცნაირად აი ტრადიციულ დავალებებს, როგორ ვთქვა, რაღაც ტრადიციული დავალებები რო უწოდოთ პირობითად აი იმ დავალებებს,
რომლებსაც შეიძლება სხვადასხვა საგნებში ისინი ასრულებენ, ანუ მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციის შემთხვევაში რაც იყო, ხო, რაღაც თავიდან იყო ზოგიერთ ნამუშევარში, რაღაც უბრალოდ აღწერა იყო რაღაც არასამთავრობოს, ანუ ის რომ ეს მე ვარ ამ არასამთავრობოს დამფუძნებელი, ეს არ იყო გაზრებული და რატო არის ეს მნიშვნელოვანი, ხო, რომ აი ეს შეძლონ მოსწავლეებმა, იმიტომ რომ რეალურად მე პირადად ესე ვხედავ და მე მგონი არ ვწდები, ხო, ამ დავლების მიზანი არის რომ მოსწავლეებს განუვითაროთ რაღაცნაირად პრაქტიკული უნარები, ხო, რაც მათ რეალურ ცხოვრებისთვის მოამზადებს და რეალურ ცხოვრებაში გამოიყენებინ, ანუ მათ დღესაც და მომავალში თქო თავისუფლად შეიძლება და დაჭირდებათ რომ რაღაც თავად შექმნან საინიციატივო ჯგუფები, რაც იყო პირველი დავალებაში, ხო? ამიტომ თავად უნდა ესეთი განცხადების დაწერა, რაც მათ ამ დავალებაში უწევდა, შეიძლება ისედაც მოუწიოთ და მოუწევთ კიდეც, დარწმუნებული ვარ. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ მათ შეძლონ აი ამ როლების მორგება. ამიტომ ეს პრობლემა იყო ცოტა რაღაცნაირად. ასევე აქაც ბოლო რაც მიწერია გამოტანი არც ისაა, შეიძლება რაღაც ისეთი ცხადია თავისთავად რომ შეფასების კრიტერიუმების მნიშვნელობა კარგად უნდა იყოს ახსნილი თავიდან, მაგრამ რაღაც გარკვეულწილად ეს ტენდენცია შეიმჩნევა, არ ვიცი სხვებთან როგორ არის, შეიძლება რაღაცნაირად ჩემი ხარვეზიც იყო თვითონ მუშაობისას, რომ შეფასების კრიტერიუმებს ბოლომდე არ პასუხობდა ხოლმე, ასე ვთქვათ, მათი დავალებები. ანუ რაც იყო რაღაც მოთხოვნილი პროდუქტი, შეიძლება ყოფილიყო ვიზუალურად ისეთი და შინაარსობრივადაც რაღაცა ძირითადი არსი ადეკვატური ყოფილიყო, მაგრამ შეფასების კრიტერიუმები სრულად არ იყო დაკმაყოფილებული. ამიტომ კარგად უნდა აუხსნათ თავიდანვე რა არის ამ შეფასების კრიტერიუმების არსი და დათვითონ რომ ანუ ეს არის ის რაც მოეთხოვებათ, ხო? ანუ ფაქტიურად ესეა, ხო? ანუ მათ ნამუშევარში უნდა ჩანდეს მარტივად რა თქვა პასუხები აი იმ ასე ვთქვა შეკითხვებზე, ხო? ეს შეიძლება კრიტერიუმი არ იყოს შეკითხვის მოგესალმებით. სამოქალაქო განათლების შემაჯამებელ ფორუმს წარმოგვიდგენ ორი მონაწილე. პირველი მონაწილე გახლავართ გურჯაანის მუნიციპალიტეტის ვეჯინის საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლება ისტორიის წამყვანი პედაგოგი ნანა ხარიტონიშვილი, ხოლო ჩემი მეორე თანამონაწილე გახლავთ თელავის მეცხრე საჯარო სკოლის უფროსი პედაგოგი თეონა სუმბაძე. ჩვენი მონაწილეობის მიზანი არის სამოქალაქო შემაჯამებელ ფორუმში სწავლასწავლების პროცესში მიღებული გამოცდილების გაზიარება, სიახლეების გაცნობა და დანერგვა მოსწავლეებთან, წარმატებული პრაქტიკის მაგალითების დანერგვა ჩვენს პედაგოგიურ პრაქტიკაში. როგორც აღნიშნე ქალბატონი თეონა გახლავთ თანამომხსენებელი და წარმოგიდგენთ მე-7 კლას 3-ის ნეცნებაზე დემოკრატია თემი რომელშიც ცხოვრობ, ხოლო მე წარმოგიდგენთ მე-8 კლასის მოქალაქეობაში 3-ის ნეცნებაზე ნებაზე შესრულებულ კომპლექსურ დავალებას ინიციატივა და მეწარმოება სამოქალაქო მონაწილეობა ეს ორი თემა გავაერთიანე მოგეხსენებათ და თემა სამოქალაქო საზოგადოება. მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი თავი, მე გახლავართ თელავის მეცხრე საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლებისა და ისტორიის პედაგოგი თეონა სუმბაძე. უკვე 3 წელია ჩართული ვარ ახალი სკოლის მოდელის პროექტში, თავდაპირველად ვიყავი როგორც ექსპერტი დაწყებითი საფეხურზე, ხოლო წელს ჩემი პედაგოგის რანგში ყოფნა არანაკლებ ნაყოფიერი იყო და თავიდან ძალიან დიდი ინტერესით ჩავერთე აი ამ ტრენინგებზე, კოლეგებთან მუშაობდი, ვუზიარებდი ჩემ გამოცდილებას და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემ მე-7 კლასში შესრულებული ორი კომპლექსური დავალება. ძალიან მოკლედ გესაუბრებით ამ ორივე დავალებაზე, რადგან დროში შეზღუდულები ვართ. ცნებათ ავირჩიე დემოკრატია და ორი საკითხი განვიხილე. პირველი საკითხი ეს იყო ბავშვთა უფლებები პირველი კომპლექსური დავალების და მეორე საკითხი მეორე კომპლექსური დავალების იყო ტოლერანტობა და ძალიან მოკლედ მინდა გესაუბროთ მეორე კომპლექსურ დავალებაზე, რადგან როდესაც პირველ კომპლექსურ დავალებაზე დავიწყეთ მუშაობა, თავდაპირველად მოსწავლეებში თითქოს რაღაც შიშის გრძნობაც გაჩნდა და შემდეგ ნახავთ ჩვენ უკვე მოსწავლეების შეფასების მოსწავლეთა ნაშრომების შეფასებაზე როგორ იმოქმედა ჩემს მიერ მოსწავლების წახალისებამ და ერთმანეთის ნამუშევრების გაცნობამ. მეორე კომპლექსური დავალება მდგომარეობდა შემდეგში, რომ მოსწავლეებს უნდა წარმოედგინათ შემოქმედებითი პროდუქტი, სადაც სიტყვით გამოვიდოდნენ ტოლერანტობის სახით დემოკრატიული პრინციპების საერთო კრებაზე და ეს სიტყვა შეეძლოთ შესრულებინათ როგორც Word-ის პროგრამით, ასევე PowerPoint-ში თანდართული
გაფორმება შეეძლოთ ფოტოებით თან სხვა საშუალებებით. იმისათვის რომ მოსწავლებს შეძლებოდათ კომპლექსური დავალების სრულყოფილად შესრულება, შევეცადე რომ კომპლექსური დავალების შეფასების კრიტერიუმები ამეღო ცნების მკვიდრი წარმოდგენებიდან და გავაცანი მოსწავლეებს ესენი რაც შეეხება კრიტერიუმებს დაუსახე ასე ვთქვათ მიზნად რომ მოსწავლეს თავისი დავალებიდან დავალების შესრულების დროს ხაზგასმით უნდა წარმოეჩინა რა არის ტოლერანტობა მისი არსი თუ რა მნიშვნელობა აქვს დემოკრატიული საზოგადოების მშენებლობაში ტოლერანტობას უნდა მოეყვანათ აუცილებლად არგუმენტები მაგალითები და შესაძლო პრობლემები მები რა შეიძლება მოყოლო და ტოლერანტობის არარსებობას სახელმწიფოში და ნიმუშად წარმოგიდგენთ ერთ-ერთი მოსწავლის დავალებას სადაც მოსწავლემ ძალიან კარგად გამოხატა თავისი დამოკიდებულება შექმნა სიტყვა სადაც აღწერა თუ რა მნიშვნელობა აქვს დემოკრატიაში ტოლერანტობის არსებობას თუ როგორ შეიძლება რომ ადამიანებმა ეს თავიანთი ტოლერანტული ქცევებით ხელი შეუწყონ ნებისმიერი რასის თემის ფერის თუ რელიგიის მქონე ადამიანების ინტეგრირებას და შემდგომში უკვე გაამახლო ყურადღება იმაზე რომ ტოლერანტობა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღირებულება დემოკრატიული პრინციპებიდან. რაც შეეხება შეფასებას, მინდა გითხრათ რომ თავდაპირველად როდესაც ჩვენ დავიწყოთ კომპლექსურ დავალებებზე მუშაობა ჩამოყალიბებული არ ჰქონდა როგორი ფორმის უნდა ყოფილიყო შეფასება და არ ვიცოდი როგორ გამეკეთებინა განსაზღვრელი ყოფილიყო ეს შეფასება თუ განმავითარებელი და ბოლოს გადავწყვეტეთ რომ განმავითარებელი შეფასება მიმეცა მოსწავლებისათვის კონკრეტულად ეს დავალება მე იმართებით დონეს შევაფასე და თქვენ ნახავთ ახლა როგორი პროგრესი მომცა ამ ორ დავალებაზე, ორ კომპლექსურ დავალებაზე მუშაობას. თუ პირველი კომპლექსური დავალების შესრულებაში 12 მოსწავლე მონაწილეობდა, მეორე კომპლექსური დავალება უკვე 80 მოსწავლემ გააკეთა და შედარებითაც ნახავთ თუ როგორ აიწია მოსწავლეთა განვითარება დონეების მიხედვით და მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ რაღაცნაირად მოხდა ისე რომ მოსწავლეთა უმრავლესობას უნდოდა რომ მათი დავალებები განსაზღვრელი შეფასებებით შემეფასებინა და თითქოს ეს ახალია მათთვის ეს განმავითარებელი შეფასება ვცდილობ რომ მათთვის ეს განმავითარებელი შეფასება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი რათა მათი ნავშრომები უფრო კარგად დახვეწილი იყოს მომავლისათვის და ვეცდებით რომ უფრო უკეთესი დავალებების მე თვითონაც აი აქ მიღებული გამოცდილებიდან გამომდინარე უკეთესი დავალებები შევთავაზოთ ჩემს მოსწავლეებს. ახლა გთხოვთ ქალბატონო ნანა თქვენი დავალება წარადგინეთ. მადლობთ ქალბატონო თეომნა. ჩემი კომპლექსური დავალება განვახორციელე როგორც აღნიშნე მერვე კლასში. სამიზნეცნება დავიღე ინიციატივა და მეწარმეობა და სამოქალაქო მონაწილეობა ეს ორი ცნება გავაერთიანე და შევეცდები აგიხსნა რატომ აგიხსნათ უკაცრავად. პირველი კომპლექსური დავალება მქონდა სამოქალაქო ჩართულობა და აქტივიზმთან დაკავშირებით რომ მოსწავლეებს უნდა სოფლის ისტორიას გაცნობოდნენ გადმოეცათ ის და თემში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიდან აერჩიათ მათთვის სასურველი, მოეხდინათ მისი დასუფთავება, აღდგენა რეაბილიტაცია და მოეძიათ ამ ძეგლის შესახებ ინფორმაცია, დაეგეგმათ ლაშქრობა, ძეგლის მოსანახულება და იქ გაეთვალისწინებინათ ის რისკ ფაქტორები ასევე რომელიც შეიძლება ლაშქრობას მოყოლო და გეგმაში მათ ხაზგასმით უნდა წარმოეჩინათ პრობლემა, რასაც მიეძღვნა მათი მოხალისეობრივი აქტიობა, განეხორციელებინათ ლაშქრობის მიზანი, მოხალისეობრივი აქტიობის განხორციელების ეტაპები ზუსტად დაეგეგმათ და შედეგები, რომელიც თავდაპირველად გეგმავდა და ის შედეგები, რომელიც მათი ლაშქრობის საქმიანობას რეალურად მოყვა. მეორე სამოქალაქო
მონაწილეობა იყო ჩემი თემა დავა კომპლექსური დავალების პირობა შემდეგი გახდათ რომ მოსწავლეებს უნდა წარმოედგინათ ისეთი სკოლა სადაც არ არსებობდა წესრიგი დისციპლინა და ყველა კლასი ქაოტურა ყოველგვარი წესების დაცვის გარეშე მოქმედებდა მოსწავლეებს პოვერპოინტის სლაიდებით უნდა გაეკეთებინათ პრეზენტაცია და წარმოიჩინათ ნაშრომში უსაფრთხო სკოლის კლიმატი ფიზიკური გარემოზე გაემახვილებინათ ყურადღება გამოეყოთ მანდატური სამსახური როგორც უსაფრთხოების ძირითადი განანტი სკოლაში გაეშუქებინა ძალადობის პრევენციისაკენ მიმართული ადრეული ეტაპები და ასე შემდეგ მინდა გითხრათ რომ მოსწავლეებმა პირველ ლაშქრობის გეგმაზე მუშაობას ასე ვთქვათ, ცოტა მათთვის უცხო იყო კომპლექსური დავალების, ასე ვთქვათ, სანამ შინაარსობრივად ჩაწვდებოდნენ და გაეცნობოდნენ პირობა, მაგრამ შემდეგ, როდესაც დაიწყეს მუშაობა, მათ მოეწონათ ლაშქრობაზე მცირე კონტინგენტიანი კლასია, 14 ბავშვი მყავს სულ და პირველ კომპლექსურ დავალებაში მონაწილეობა მიიღო, მოგეხსენებათ, 5 მოსწავლემ, ხოლო მეორე კომპლექსური დავალება უკვე 7 მოსწავლემ შემიშრულა. Ai პირველ კომპლექსურ დავალებაში მინდა აღნიშნო რომ მოსწავლე 5 დონიანი სოლო ტაქსონომიის შეფასებით მიმართებით დონეზე მეტი ვერ შევაფასე და ხოლო მეორე კომპლექსური დავალება უკვე პოვერპოინტით რომ უსაფრთხო სკოლის კონცეფცია უნდა აეწყოთ და წარმოედგინათ კლასისათვის შემდეგ მთლიანი ნაშრომები ერთი კლასის კონცეფციად გაერთიანებინათ შემდეგ უკვე მოსწავლეები შევაფასე აბსტრაქტულ დონეზე მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან საინტერესო აი ერთ-ერთი მოსწავლის აწყობილი უსაფრთხო სკოლის კონცეფცია ძალიან საინტერესო წარმომიდგინა მოსწავლემ მინდა ეს თქვენს გაგაცნოთ აი სლაიდებს გაჩვენებ თქვენს წინ აი ეს არის ყოველგვარ ტოლერანტობაზე ასე ვთქვათ გამახვილეს ყურადღება მოსწავლისა და მშობლის ურთიერთობაზე მასწავლებლის პატივის თემაზე ყველა რელიგია რომ მისაღები იყო მათთვის და მშობელთა ჩართულობაზე სასკოლო ასე ვთქვათ კონცეფციაში ძალიან მოეწონათ ბავშვებს და იმედი მაქვს მეორე სემესტრში აქტიურად დავნერგავ კიდევ ბევრჯერ გამოვიყენებთ მოსწავლეთა შეფასებად როგორც გითხარით განსაზღვრული შეფასება გამოვიყენი და კომპლექსური დავალების პირობაში მოცემული კრიტერიუმების მიხედვით შევაფასე განმავითარებელი შეფასება 5-დონიანი სოლო ტაქსონომიის რუბრიკით შევაფასე. პირველი კომპლექსურ დავალებაში 5 მოსწავლიდან მეორედან მიიღო უკვე 7 მოსწავლემ და აბსტრაქტულ დონეზე შევაფასე მათ შორის მეორე კომპლექსურ დავალებაში უკვე მოსწავლეების დონე. გამოვიყენე რესურსები, ეროვნული სასწავლო გეგმის საგნობრივი სტანდარტი, სამოქალაქო განათლების გზამკვლევი, სამოქალაქო განათლების სახელმძღვანელო, ჯონ ბიქსის სოლო ტაქსონომია, სწავლება დოკუმენტური ფილმებით ქალბატონა თეონამ გამოიყენა და არაფორმალური განათლება სკოლაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დიდი მადლობა. კომპლექსური დავალება ჩავატარე მერვე კლასში. თემა არის სამოქალაქო საზოგადოება, სამის მეცნება, სამოქალაქო მონაწილეობა და მდგრადი განვითარება. საკითხი მყარი ნარჩენების მართვის პოპულარიზაცია თემში. პროდუქტის საინფორმაციო ბუკლეტი. საკვანძო კითხვები. რატომ არის საჭირო ნარჩენების მართვა? რატომ უნდა ვიზრუნოთ თემში მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებაზე? ეხლა გაგაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას. ყოველდღიურად ჩვენ ირგვლივ უამრავი საყოფაცხოვრებო ნარჩენი გროვდება და შესაბამისად იზრდება ეკოლოგიური საფრთხეები. ნარჩენების მართვა პრობლემის მოგვარების ყველაზე ეფექტური გზა. შეიტანეთ თქვენი წვლილი ამ საქმეში. იზრუნეთ თემში ცნობიერების ამაღლებაზე. ოჯახურ პირობებში ნარჩენებისაგან შექმნით ნივთები. მოამზადეთ საინფორმაციო ბუკლეტები და თქვენს მიერ შექმნილი ნივთების ფოტოებთან ერთად გავრცელეთ თემში. ნაშრომში ნაშრომის პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინეთ გარემოში ნარჩენების დაგროვებით გამოწვეული საფრთხეები და პრობლემების მოგვარების აქტუალურობა. ნარჩენების მართვის მნიშვნელობა ბუნებრივი რესურსების დაზოგვისა და ჯანსაღი
გარემოს შენარჩუნებისთვის. Organizațiile და სტრუქტურები, ვისთან თანამშრომლობაა საჭირო, აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად, მოქალაქეთა პასუხისმგებლობა ეკოლოგიური პირობების გაუმჯობესებაში. Ნარჩენების მართვის პოპულარიზაციის მნიშვნელობა და მოსალოდნელი შედეგები. Პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, კომპლექსური დავალების პირობის გაცნობისთანავე, ეს ყველაფერი საინტერესო აღმოჩნდა მოსწავლეებისთვის, ზოგადად პირობა, იმიტომ რომ უკავშირდებოდა მათ რეალურ ყოფას, მათთვის მამოტივირებელი გახდა ასევე შემოქმედებით პროდუქტზე მუშაობა. Გავაცანი, რა არის საინფორმაციო ბუკლეტი, შევთავაზე ზოგადად პროგრამა Canva, რადგანაც დისტანციურად მუშაობდით, ნუ შევეცადე შეეძლოთ ბუკლეტი სურვილისამებრ გაიკეთებინათ ხელით ან ელექტრონულად. Და წინარე ცოდნის გააქტიურების შესაბამისად გავააქტიურე ესეთნაირად კითხვების საშუალებით პირველი კომპლექსური დავალების პროდუქტად მოსწავლეებმა ზოგადად შექმნეს გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია, ნარჩენების მართვის საკითხზე მუშაობა ფაქტიურად უკვე პირველი კომპლექსური დავალების გაგრძელებას წარმოადგენდა. Მეორე ეტაპზე, ესე იგი, მოსწავლეებს შევთავაზე კონკრეტული რესურსები, რომელიც აქ მაქვს ნაჩვენები, კითხვა-პასუხის მეშვეობით გავაანალიზეთ ეს თითოეული რესურსი, გამოკვეთეს პრობლემის მიზეზები, შედეგები გამოკვეთეს სამოქალაქო პასუხისმგებლობები, დაინახეს კავშირი პრობლემის ლოკალურ და გლობალურ დონეებს შორის. Შემდეგ რესურსად მოსწავლეებს გავაცანია ეს ამ რესურსების საშუალებით უკვე გაიცნეს მართვის სტრატეგიები, გაიაზრეს ნარჩენების მართვა და ზოგადად დაინტერესდნენ რა ვითარება იყო საქართველოში ნარჩენების დაგროვების გადამუშავების მხრივ და მივაწოდე ამ კონკრეტული რესურსები. Შემდეგ მოახდინა უკვე მოახდინეს ბავშვებმა პრეზენტაცია ნარჩენების მართვის მნიშვნელობაზე. Იმშელეს საკუთარ თემში რამდენად არის ნარჩენების მართვის შესაძლებლობა და რამდენად გონიურად იყენებს მოსახლეობა საყოფაცხოვრებო ნარჩენს, რისი გაკეთება შეუძლიათ თავად. Აქ გამოიკვეთა ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობის საჭიროება და ზოგადად მათ მომავალში დაგეგმეს მიმართოთ თვითმმართველობას წერილით, რათა თემში განთავსდეს დასახარისხებელი ყუთები და იმის დასადგენად, თუ რამდენად იცნობს და იყენებს მოსახლეობა ნარჩენების მართვის სტრატეგიებს, ჩაატარეს კვლევა თემში და შესაბამისად შემდეგ უკვე შედეგების გაანალიზების შემდეგ დაგეგმეს საინფორმაციო ბუკლეტის შექმნა და შემდეგ უკვე გავრცელება თემში და აი მე რესურსების წინარე ცოდნის გამოყენების შესაბამისად უკვე შექმნეს ბუკლეტი, სახლის პირობებში დაამზადეს უკვე ხელნაკეთი ნივთები ნარჩენებისგან და მოაეს ფოტოებთან ესა ერთად ჩაგადაუღეს ფოტოები და მოათავსეს ბუკლეტში. შეფასების კრიტერიუმზე მებზე დააყრდნობით, რა თქმა უნდა, მოათავსეს ინფორმაციები ბუკლეტში. Ამის შემდეგ მოახდინეს, რა თქმა უნდა, კლასში პრეზენტაცია. Ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ის მეორადი მოსწავლების მიერ შექმნილი პროდუქტები, ნარჩენებისგან დამზადებული ნივთები, რომლის მასალად არის აი ეხლა ხედავთ ეკრანზე გაზეთი გამოყენებული წებო და საღებავი. Აი ასეთნაირად დაამზადეს უკაცრავად მეორადი ნივთი მოსწავლემ, ერთ-ერთმა მოსწავლემ. Ეხლა მინდა გაჩვენოთ ბუკლეტის პირველი და მეორე გვერდი. Ეს არის ბუკლეტის პირველი გვერდი, რომელიც ელექტრონულად ვასწავლე ბავშვებს და შემდეგ ამის შესაბამისად დაამზადეს. Ეს არის ბუკლეტის მეორე გვერდი. Მასში არის ჩასმული ნაშრომი, რომელიც თვითონ ბავშვმა და მოსწავლემ დაამზადა. Და მინდა შემოგთავაზოთ ამ მოსწავლის განმავითარებელი შეფასება, რომელიც მიმართებითი დონით შევაფასე. Მოსწავლემ კარგად გაიაზრა საკითხი, ზოგადად წარმოაჩინა ეკოლოგიური პრობლემის სიმწვავე, აღწერა ნარჩენების მართვის სტრატეგიები, მისი მნიშვნელობა, აგრეთვე მათ გაცნობიერებული აქვს საკუთარი და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა ეკოლოგიური პრობლემის მოგვარებაში, გააზრებული აქვს მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლების მნიშვნელობა, წარმოდგენილი ბუკლეტი იყო საკმაოდ ინფორმაციული და პრეზენტაციაც იყო საინტერესო და თანმიმდევრული. Კომენტარში მინდა ვთქვა, რომ გააზრებული აქვს, რა თქმა უნდა, პრობლემის არც ისევ და ისევ მოსწავლეს, ისი გამომწვევი მიზეზები, იცნობს პრობლემის მოგვარების გზებს, გაცნობიერებული
გამოცხადებული აქვს საკუთარი პასუხის მგებლობა და სასურველი იყო წარმოეჩინა ვისთან და რა ფორმით შეიძლებოდა თანამშრომლობა. Ახლა მე მინდა გავგაცნოთ მეორე მოსწავლის ნაშრომი. ეს არის მოსწავლეს ნაშრომი, რომელიც დამზადებული აქვს ლარნაკი. მასალად მან გამოიყენა ნაჭერი, თაბაშირი და საღებავი, რომელიც მე აქვს, რა თქმა უნდა, შეღებილი მეორადი დამუშავებით შექმნა და შემდეგ ეს არის ბუკლეტის პირველი გვერდი. ეს არის უკვე ბუკლეტის მეორე გვერდი, სადაც ჩასმული აქვს თავისი ნაშრომი. Და ეხლა მინდა შემოგთავაზოთ განმავითარებელი შეფასება, რომითაც შევაფასე მოსწავლე თავისი ნაშრომის მიხედვით და ბუკლეტში ჩასმული ინფორმაციის მიხედვით. მოსწავლემ შექმნა შემოქმედებითი პროდუქტი, გაგებული აქვს საკითხი, გაერკვა პრობლემის არსში, აკონკრეტებს, რომ ჭარბი ნარჩენების დაგროვება მოქალაქეთა არაგონიური ქმედების შედეგია, წარმოჩენილია ნარჩენების მართვის მნიშვნელობა. გარემოს გაჯანსაღებისთვის ჩანს პრობლემის მოგვარების გზებიც. გააზრებული აქვს ეკოლოგიური პრობლემის სიმწვავე, ნარჩენების მართვის მნიშვნელობა, თუმცა აქ ბუნდოვანია ნარჩენების მართვის სტრატეგიები. მოსახლეობას სწორედ ამ მხრივ საჭიროებს უფრო მეტად ინფორმირებას, ასევე არაა წარმოჩენილი ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობის საჭიროებაც. ესე იგი, მე ახლა მინდა ჩემი დაკვირვებით რაც მინდა შემოგთავაზოთ ჩემი დაკვირვება კომპლექსულ დავალებებთან დაკავშირებით, რაც იყო ამ შემთხვევაში ორი კომპლექსური დავალება, როცა ჩატარდა მერვე კლასში. ამასთან დაკავშირებით ესეც დაკვირვება მათ ჩვენ დამანახა, რომ მოსწავლეები ინტერესით მუშაობენ აღნიშნულ დავალებებზე და განსაკუთრებით ეს როდესაც საჭიროების ამებ დაამზადეს მათის პროდუქტები, რაც თუნდაც მეორე კომპლექსულ დავალებაში უნდა დაემზადებინათ და გაიაზრეს სამოქალაქო მონაწილეობის და მდგრადი განვითარების მახასიათებლები, რა თქმა უნდა, ამ ჩართულობით და რესურსების გამოყენებით. შემდეგ ძალიან საინტერესო იყო აგრეთვე ის, რომ დავაკვირდი, რომ მათ ზოგადად დაინტერესებს ისეთი რეალურ ყოფასთან დაკავშირებული საკითხები. Და მოსწავლეებმა როდესაც პროდუქტის შექმნისას დაინახეს ზუსტად მიღებული ცოდნის საჭიროება. Და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ამ გაწეულ შრომასთან დაკავშირებით მადლობა მოუხადო ჩემს ექსპერტს, რომელიც დაუღალავად შრომობდა ჩვენ ჯგუფში, რომელმაც შეგვასწავლა ახალი სკოლის მოდელის ეს მნიშვნელოვანი საკითხები, თეონა მაცაბერიძეს, და მადლობა მინდა მოგიხადოთ ყურადღებისთვის თქვენ, რომ ესეთი საინტერესო ფორუმში მივიღე მონაწილეობა და გავხდი ერთ-ერთი წარმომადგენელი. მადლობა ყველას. მადლობა ქალბატონო ირმა, ძალიან საინტერესო და საჭირო საკითხზე გქონდათ პრეზენტაცია გაკეთებული. ერთი სლაიდი გაშეშები. დიახ, მოგესალმებით, მე გახლავართ მიხეილ გრუშევსკის სახელობის ქალაქ თბილისის 51 საჯარო სკოლის ისტორიისა და სამოქალაქო განათლების მასწავლებელი სოფო მეძველია. ჩემი საგნობრივი ექსპერტი კი გახლავთ სოფიო ბაჩილავა და ვფიქრობ ძალიან გამიმართლა ამ კუთხით. თავდაპირველად, როდესაც ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში კომპლექსურ დავალებაზე მუშაობა დაიწყეს, სრულიად გამიჩნდა თავად შემექმნა პროდუქტი და მიმეწოდებინა მოსწავლეებისათვის. ფიქრობდი, საკუთარ თავზე მუშაობით მეტ გამოცდილებას შევიძენდი ამ მიმართულებით და გამიმარტივდებოდა დავალების შექმნა და დანერგვა. და დაიწყე დავალების დანერგვა ჩემს სადამრეგებლო კლასში, ეს არის მერვე კლასი. თემა დავიღე სამოქალაქო საზოგადოება, საკითხი საინიციატივო ჯგუფი, საკვანძო შეკითხვაა შემდეგი, რატომ და როგორ აგვარებენ საინიციატივო ჯგუფები სათემო პრობლემას. სამის ნაცნებად ავიღე ინიციატივა და მეწარმეობა, მდგრადი განვითარება. ეს გახლავთ კომპლექსური დავალების პირობა, მოკლედ წარმოგიდგათ, მოსწავლეს თავის თავზე უნდა მოერგო ეს დავალება და წარმოედგინა, რომ ის ცხოვრობს ხადის ხეობაში და ადგილობრივი მკვიდრია და ამავდროულად არის საინიციატივო ჯგუფის წევრი, რომლის მიზანია ხეობაში ისე განვითარდეს ინფრასტრუქტურული პროექტები, კერძოდ კოპი ქვეშეთის დაგეგმილი მშენებლობა, საფრთხე არ შეექმნას უნიკალურ კულტურულ მემკვიდრეობას.
მემკვიდრეობით ძეგლებს და ასევე აუთვისებელ ეკოტურისტულ პოტენციალს. Და რაც მთავარია, არ გამოიწვიოს მთელი რიგი ეკოლოგიური პრობლემები. მოსწავლეებს მრავალფეროვანი დავალება მივეცი, რადგან ფიქრობდი, რომ მოგეხსენებათ მათი შემოქმედებით უნარი მრავალმხრივია. Უნდა შეექმნათ ვიდეო რგორის და პრეზენტაცია უნდა მოეწყო და დაეწერათ პეტიცია საკუთარი მოთხოვნის გასამყარებლად. ნაშრომში ხაზგასმით უნდა წარმოიჩინოთ შემდეგი კრიტერიუმები: თქვენი ინიციატივისათვის შერჩეული პრობლემის აქტუალურობა, მოგვარების აუცილებლობის დასაბუთება, ინიციატივის მიზანი, მოსალოდნელი შედეგი. გადაწყვეტილების მიღებისას რა უნდა გაითვალისწინოს გადაწყვეტილების მიღებმა, რათა დაგეგმილი ღონისძიება არ იყოს საფრთხის შემცველი? როგორ და რატომ შევინარჩუნოთ კულტურული მემკვიდრეობა, რატომ უნდა ვიზმროთ ეკოლოგიაზე? კულტურული მემკვიდრეობის მომთხილება როგორ აისახება ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, საერთაშორისო იმიჯზე? პირველ, ახლა მე განვიხილავ ნაბიჯებს, რა როგორ განმახორციელე ეს დავალება. პირველი ნაბიჯი გახავთ ის, რომ საგაკვეთილო პროცესში განვიხილე ელექტრონული პეტიციის ნიმუში. გავაცანი, თუ როგორ იქნებოდა როგორ იწერებოდა პეტიცია მოსწავლეებს. შემდეგ გავიხსენეთ განვილი მასალი და სახელმძღვანელო და რა თქმა უნდა, რა წარმოადგენს საინიციატივო ჯგუფები და რა არის მათი მიზანი. შემდეგ ვუყურეთ ვიდეო რგოლს და სხვათა შორის ეს ვიდეო რგოლი ერთ-ერთი შეხვედრის დროს ჩემმა კოლეგამ მომაწოდა და ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლი აღმოჩნდა. მოსწავლეებმა ისაუბრეს აქტიური მოქალაქის როლზე და ადვოკატირების მაგალითები დაახასიათეს. შემდეგ გაკვეთილზე უკვე დამატებითი რესურსი მივეცი მოსწავლეებს და მოკლემეტრაჟიანი ფილმი ვნახეთ „კაცი, რომელიც ხერს გავდა“, სადაც ნათლად არის გამოკვეთილი ბუნების ძალა და მოსწავლეებმა გავლეს მიზეშედეგობრივი სქემა არსებულ თემასთან დაკავშირებით, რომ ბუნებას გავრცხილება და მოვლა სჭირდება. შემდეგ გაკვეთილზე უკვე მოსწავლეებმა შუალედური ნაშრომები წარმოადგინეს და მოახდინეს მათი პრეზენტაცია. მაგრამ როდესაც კომენტარი გავაკეთეთ და უკავშირი დავბრუნე მოსწავლეებს, დავწმუნდი, რომ დამატებითი მასალების მიცემა გახდა აუცილებელი, რადგან მეტი მოსწავლის მოტივაცია გამომეწვია და ვურჩიე, რომ ვირტუალური ტურის მეშვეობით აღნიშნული ობიექტი დაეთვალიერებინათ და თავადაც მოეძიებიათ დამატებითი რესურსები. და საბოლოოდ, მესამე კვირის ბოლოს და არა მარტო მესამე, მეოთხე კვირას დამჭირდა ამისათვის, მოსწავლეებმა წარმოადგინეს თავიანთი ნაშრომები და გაასიტყვეს. ერთ-ერთი მოსწავლის ნაშრომს მოკლე წარმოგიდგენ, ძალიან საინტერესო პროექტია. ის ამბობს, რომ ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა გადაწყვიტაო ადეკვატირების კამპანიით კობი ქვეშეთის ინფრასტრუქტურული პროექტთან დაკავშირებით წამოიწყოს ისეთი პროექტი, რომ მოახდინოს აღნიშნული საკითხის მოგვარება. ჩვენი სურვილია, რომ ხადას ხეობა შენარჩუნდეს ნაკრძალის სახითო, რათა ამ ხეობაში დაგეგმილმა ახალი გზის მშენებლობამ უნიკალური ბუნება არ დააზიანოს. ასე მოსწავლე ამბობს, რომ უნიკალური ადგილები, როგორც ხადას ხეობაშია, მსოფლიო ტურიზმისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და თვლის, რომ ბუნებრივი სახით შენარჩუნების შემთხვევაში ქვეყანა ეკონომიკური თვალსაზრისით უფრო განვითარდება. ასევე საუბრობს გზის მშენებლობისაგან მოსალოდნელ შედეგზე. ამ გზის მშენებლობამ თუ როგორი უმძიმესი შედეგი შეიძლება გამოიწვიოს, საუბარია 22 კილომეტრიანი ხაზი ასფალტ-ბეტონის გზაზე 6 ხიდი და 5 გვირაბით, რომელიც ჯვრის უღელტეხილის ხილის ქვეშ გაივლის და მოითხოვს, რომ მთელი მიწის სიღრმეში მუშაობას, რაც გამოიწვევს ეკოსისტემის განადგურებას. და ასევე ის აღნიშნავს, რომ ისინი ფიქრობენ ამ ხეობის პირვანდელი სახით შენარჩუნება მეტ ტურისტს მოიზიდავს, რაც გამოიწვევს ადგილობრივების დარჩენას ხეობაში და მოსახლეობის რაოდენობის ზრდას. ასევე გამომჩა სლაიდი უკაცრავად, ასევე საუბრობს, თუ როგორ მოაგვარებს ამ პრობლემას მოსწავლე და ამბობს, რომ ისინი თანამშრომლობენ და მხარდაჭერას მოიპოვებენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც მსგავსი პრობლემის გადაწყვეტაში მნიშვნელოვან როლს გაწევას შეძლებენ. გარემოსა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ორგანიზაციების დიდი ჩართულობა არის ასევე აუცილებელი და ვეცდებით მეცნიერული კვლევებით დაბუდასტუროთ სახელმწიფოს არსებული საფრთხის შესახებ და აგრეთვე სახელმწიფოს შეთავაზოთ სხვადასხვა ალტერნატიული შემოვლითი გზების დაგებით შეძლოს დარიალის ხერგირის პრობლემის მოგვარება. აი ესეთი საინტერესო პროექტი შექმნა მოსწავლემ და მე მივეცი განმავითარებელი შეფასება და პირდაპირ კომენტარს წავიკითხავ, თუ რა ვუთხარი მოსწავლეს ამ პროექტიდან გამომდინარე. რომ მოსწავლეს ვუთხარი შემდეგი: შესწორად გაიაზრე დავალების პირობა, კარგად გაქვს გააზრებული საგაკვეთილო თემა, საინიციატივო ჯგუფები, მათი მიზანი, დასაბუთებული გაქვს საკითხის აქტუალობა, ასევე რა საფრთხის შემცველია კობი ქვეშეთის ხის დაგეგმილი შენებლობა ხეობისათვის, თუმცა ნაშრომში არასაბუთე პრობლემის მოგვარების გზებს. მაგალითად, მოსწავლე არ აკონკრეტებს, რა შემოგვიგზებია საუბარი და
ჩემ რჩევამებიც რომ დამატებითი რესურსებით კიდე მოეძიებია და არსებულ საკვანძო შეკითხებზე გამოიმახველებინა ყურადღება. Და ახლა რა შედეგები მივიღე პირველი კომპლექსური დავალების შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ მოსწავლებმა მოახდინეს მიღებული ცოდნის რეალიზება, შეძლეს ინტერნეტ რესურსებზე დამოუკიდებლად მუშაობა, განსაზღვრეს საინიციატივო ჯგუფის როლის სწავლების პროცესში, გაიაზრეს, რომ ცოდნის პრაქტიკულად გამოყენებით შესაძლებელია თავიანთი წვლილი შეტანა ქვეყნისა და დემოკრატიის განვითარებაში. და რაც მინდა აღნიშნო, ერთ-ერთ კლებაზე მშობლებმა გამოთქვეს დიდი დაინტერესება ახალი კომპლექსური დავალებით და თქვეს, რომ ძალიან კარგია და ეს განუვითარებს თავიანთ შვილებს შემოქმედებით უნარს და თავისუფალ აზროვნებას. და მე დავეთანხმები შობებს, რომ ჩვენ დროსაც რომ მსგავსი დავალებები ყოფილიყო, უფრო საინტერესო იყო იქნებოდა ჩვენი სასწავლო პროცესი. და მე მინდა მეორე დავალებას გაგაცნოთ, რადგან უფრო სხვა კუთხით გაგაცნოთ ჩემი დავალება. მინდოდა რომ გარდა იმისა, რომ ჩემი საპილოტო კლასში დამენერგა კომპლექსური დავალება, მომერგო სხვა კლასისთვის. თქვათ იგი, რომელსაც ვასწავლედი, თქვათ იგი მეშვიდე კლასელებისათვის და თემა ნაცნობი თემა შემეტანა და ავიღე თემად კულტურული რავალფეროვნება, თემი რომელშიც ცხოვრობთ. საკვანძო შეკითხვა შემდეგი, რატომ და როგორ უნდა შევიწყოთ ხელი სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლების შვიდობიანად და მეგობრულად თანაცხოვრებას. სამიზნეცნებად იგივე გამიმეორე ინიციატივა და მეწარმეობას და სოციალიზაცია. კომპლექსური დავალების პირობა გახლავთ შემდეგი: მოსწავლეს უნდა წარმოედგინა თავი მოქალაქე ჟურნალისტად, რომ ცხოვრობდა ერთ-ერთ ფილისურ ეზოში და მის გარშემო სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლები როგორ მშვიდობიან და მეგობრულად თანაცხოვრობენ. და ეს კარგი მაგალითი უნდა ეჩვენებინა საზოგადოებისათვის. მას უნდა მოემზადებინა ვიდეო რგოლი, შექმნა ილუსტრაცია და პრეზენტაცია სათაურით კულტურული რავალფეროვნება ჩემს სეზონში. ნაშრომში ხაზგასმით უნდა წარმოიჩინა შემდეგი კრიტერიუმები: თქვენი ინიციატივისათვის შერჩეული საკითხის აქტუალობის დასაბუთება, თქვენი ვიდეო კოლაჟი რეპორტაჟის გავრცელების მიზანი, შედეგი, რითი გავს და რითი განსხვავდება სხვადასხვა ეროვნების ადამიანების კულტურული ტრადიციები, რატომ და როგორ უნდა შევუწყოთ ხელი მათ მშვიდობიანად თანაცხოვრებას, ჩვენი როლი საუკეთესო ტრადიციების შენარჩუნებაში და მათ გავრცელებაში. პირველი ნაბიჯი გახლავთ ის, რომ აქაც განვიხილეთ და უყურეთ რეპორტაჟს თბილისურ ეზოზე და ვისაუბრეთ თბილისურ ეზოს ისტორიაზე. მოსწავლემა დაახასიათეს მოქალაქე ჟურნალისტის როლი საზოგადოებისათვის, შემდეგი ეტაპი ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, შემდეგ გაკვეთს ონლაინ შეხვდით ჩვენი 51 სკოლის მოსწავლეები, ახალქალაქის რაიონის სოფელ მერენის საჯარო სკოლის სომხური სექტორის უფროს კლასელებს და მათ ისაუბრეს სომხურ-ქართულ კულტურაზე და ამ მხრივ აღმაღდა ცნობიერება. და მესამე ეტაპზე უკვე შუალედური ნაშრომები წარმოადგინეს მათ და მოახდინეს პრეზენტაცია და ეს მოტივაცია აღმოჩნდა სხვა მოსწავლეებისათვის. და უკუ კავშირმა ახაც დამანახო, რომ კიდევ დამატებითი რესურსები გახდა საჭირო, რომ მეტი მოსწავლის ჩართვა მომეხდინა და მოსწავლეებს ურჩიე ქართული ფილმის ზეშემოდგომისა ენახაც. ძალიან კარგი მაგალითია თბილისური ეზოს ურთიერთობის. და საბოლოოდ მესამე კვირის ბოლოს და აქაც მეტი დრო დამჭირდა დისტანციური რეჟიმით და გამომდინარე, მოხერხდა მოსწავლების პრეზენტაციის წარმოდგენა და გასიტყვება. ეს არის ერთ-ერთი მოსწავლის ნაშრომი, ძალიან ლამაზი ნაშრომი. ახლა ყველა მთლიან ნაშრომს ვერ წავიკითხავ და მოკლედ ვიტყვი. ეს მოსწავლე თავად ცხოვრობს თბილისურ ეზოში და ძალიან ლამაზად გადმოსცემს მის ურთიერთობას, კულტურულ რავალფეროვნებას, თუ როგორ ცხოვრობენ მის მეზობლად აზერბაიჯანი და სომეხი ეროვნების ადამიანები და როგორი ურთიერთობა აქვს მას. აღწერს ერთ-ერთ ტრადიციას, სომხურ ტრადიციას, ქორწილს, როგორ იღებს ქორწილში მონაწილეობას და აი მოკლედ წავიკითხა ერთ-ერთ აბზაც. ასე იყო ადრე, ყველანი ერთად დიდ ოჯახად ცხოვრობდით, ეზო ერთი ქონდა. აქ ყველა ყველას ვიცნობდი, ჩვენი მეზობლები სომხები არიან, მათ გვერდით კიდევ აზერბაიჯანელები ცხოვრობენ. მეზობელი გოგონა გათხოვდა, ის სომეხია, მაგრამ მერე რა, თელმა ეზომ გაიხარა ამ ამბი და ყველამ სიხარულით გავაცილეთ ჩვენი ულამაზესი რიტა. აზერბაიჯანული ოჯახი გახარებული იყო რიტას ბედნიერებით, მათ საუკეთესო ხორცი მოუტანიათ და კერძები თავად დაამზადებიათ, რომ სტუმრებისათვის მიერთმიათ. მეორე მეზობელმა ტოლმა დაამზადა, მესამემ საცივი, მეოთხემ ხინკლები, მეხუთმა თედო პაპამ კახური ღირო შემოამატა სუფრას და ისეთი ქორწილი გამართა იქ მიღებული და გაზდილი სიფო მთელი ცხოვრება გამყვებავ, ამბობს მოსწავლე. ვეცდები ისე მიყვარდე ჩემი ეზო, როგორც ჩემს ბებია ბაბუა
მას უყვარდათ. აი ესეც საინტერესოდ აღწერს კულტურულ რავაფერომებას მის სეზონში. და კომენტარი განმავითარებელი შეფასებით შეფასე მოსწავლე და კომენტარი გაუკეთეს შემდეგი, რომ მან არაჩვეულებრივად გაართვა თავი დავალებას, ნაშრომიდან ჩანს, რომ გაიცნო რესურსები და თავადაც მოიძია დამატებითი რესურსები საქართველოს კულტურულ რავაფერომებასთან დაკავშირებით, მსჯელობს სხვადასხვა ეროვნების ადამიანების კულტურულ ტრადიციებზე, კარგად იცნობს თბილისურ ეზოს, ეზოს კულტურულ რავაფერომებას, ესმის რა არის ტრადიცია და ნათლად დავინახე, რატომ უნდა შევინარჩუნოთ ტრადიციები, ხელი შევუწყოთ მათ გავრცელებას, თუმცა ნაშრომში არ ჩანდა სხვადასხვა კულტურული ტრადიციების გავსება განსხვავება. და ვურჩია, რომ უკეთეს იქნება თუ მოახდენდა სხვადასხვა კულტურების ტრადიციების შედარებას და ასევე დაუკვირდებოდა კომპლექსურ დავალებაში არსებული კითხვის შინაარს და მეტად წარმოაჩენდა თავისი ხედვა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. ეს უკვე გახლავთ სხვადასხვა მოსწავლეების ნამუშევრები მე-7 მე-8 კლასებიდან და ძალიან ბევრი იყო და აქ მოკლედ ჩავსვი. კომპლექსური დავალებაზე მუშაობის შედეგად მე ვიტყვი, რომ სწავლასწავლების პროცესში შეძლეს მოქალაქე ჟურნალისტურის განსაზღვრა მოსწავლეებმა გაიგეს თბილისური ეზოს ისტორია, უმაღდა ცნობიერება კულტურულ რავაფერონებასთან დაკავშირებით, მოსწავლეებმა გაიაზრეს, რომ ცოდნის პრაქტიკულად გამოყენებით მეტად შეძლებენ სოციალიზაციას და ინტეგრირებას სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებთან. და მცირე კვლევა ჩავატარეს ფათაშორის როდესაც დავასრულე ორივე კომპლექსური დავალება და მოსწავლეებს ესეთი კითხვა დავუსვი, თუ რატო მოეწონათ თუ არა ახალი კომპლექსური დავალებები და მოსწავლეებს უმრავლესობამ აღნიშნა, რომ ძალიან მოეწონათ ახალი კომპლექსური დავალებები, რადგან თავის ინდივიდუალური და თავისუფალი აზროვნება გამოხატეს ამ კუთხით და თან ტრადიციული გაკვეთილებისგან განსხვავებით დავალებებისგან განსხვავებით ისინი მათ არ ქონდათ დაწესებული დროის ლიმიტი და არ იყვნენ დროში შეზღუდულები. და ასევე მე ვფიქრობ, რომ თუ ნოემბერში 16 მოსწავლე ჩაერთვა, უკვე დეკემბერში მოხერხდა 25 მოსწავლეს ჩართვა, ეს განაპირობა პირველი და კომპლექსური დავალების გამოცდილება და ასევე მე მეორე კომპლექსური დავალება ჩემს საპილოტო მერვე კლასში უკვე შემაჯამებელი სახით დავნერგე აღნიშნულ კლასში. აი ეს იყო სულ. მადლობა ყურადღებისათვის, მადლობა ჩემს ექსპერტს, საუკეთესო ექსპერტი მყავს და ვამაყობ სოფიო ბაშილავას, ჩვენი სკოლის კოორდინატორს მინდა მადლობა გადავხატო მარიამ თოლორდავას და მადლობა ამ საინტერესო პროექტში ჩართულობისათვის. მადლობა ჩემს კლასებს. უკვე ჩანდეს ჯანსაღი ცხოვრება ბავშვის, რომელი უფლების დაცვას უზრუნველყოფს. საინფორმაციო ფურცელი გააფორმეთ ისე, რომ საინტერესო იყოს და მიმზიდველი. სამი ცნებები, რომელიც აღარჩიეს, გახლავთ სოციალიზაცია, მე აღარ ჩამოვთვლი, თქვენ ყველა კარგად იცნობთ იმ კვიდრ წარმოდგენებს, რომელიც ახლავს ამას, მაგრამ ვიტყვი, რომ ეს ადამიანის პიონების განვითარებას ეხება, რომ ადამიანს აქვს სხვადასხვა უსაფრთხოების მოთხოვნები და პიონური განვითარებისთვის სხვა ადამიანთან ინსტიტუციებთან ურთიერთობა, ასერტულობა მიუხედავად იმისა, თუ ვისთან და რა გარემოში ურთიერთობს მოსწავლეს. სამი ცნება ასევე იყო ინიციატივა, რამდენადაც მოქმედებისგან მოსალოდნელი შედეგების წინასწარ განსაზღვრა გვეხმარება გაუთვალისწინებელი რისკების შემცირებაზე. მოსწავლე ეცნობა მასწავლის მიერ შეთავაზებულ რესურსებს, ცხადია სახელმძღვანელოს, ასევე არის ინფორმაცია, რომელიც ეხება როგორც უფლებებს, ბავშვის უფლებებს, ინფორმაცია, რომელიც ეხება ლიფლეტს, ნიმუშები ლიფლეტისა და ასევე ვიდეო, რომელიც შეუძლია მოსწავლეს ნახოს მანამ სანამ იგი გადავა ამ დავალებაზე. ჩემთან გაქრა გამოსახულება, მაგრამ იმედია დამოკიდებულება. მნიშვნელოვანია ვთვლი, რომ მასწავლებლის მიერ შეთავაზება რესურსებისა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მოსწავლე ნაკლები დრო გაატაროს ეკრანთან და ამავე დროს არ მოექცეს ინტერნეტ სივრცეში მისთვის არასაჭირო გარემოში. ამიტომ ეს ფიქრობენ კომპლექსურ დავალებაში ძალიან მნიშვნელოვანია. რა ასევე ჩემი მიზანი იყო, რომ საინფორმაციო ფურცლის შედგენისას ხაზგასმით წარმოეჩინათ თუ ჯანსაღიკვების მნიშვნელობა რას მიიჩნევდნენ მოზარდები, ჯანსაღიკვების მნიშვნელობა ფიზიოლოგიურ უსაფრთხოებისა და პიროვნულ განვითარებასთან როგორ კავშირში იყო, როგორი იყო დღის რეჟიმთან დაკავშირებული რჩევები უშუალოდ საკუთარი გამოცდილებიდან და რეკომენდაციები მიეცათ კვების რაციონის შერჩევასთან დაკავშირებით, კალორიულობის გათვალისწინება,
და რა იქნებოდა მისაღები მათი თანატოლების თანატოლებისთვის მიუხედავად მათი წონისა, ზედმეტი წონის წონა ხოლმე თუ დიდი მცირე წონა. დავალების შერჩევისას ჩემი ერთ-ერთი მიზანი იყო ის, რომ მოსწავლემ ყოფილიყონ მონიტორს მიღმა, ამიტომ ვთხოვე რომ ძირითადად ემუშავათ უშუალოდ ფურცელზე. Მე ჩამოგიტვით აქტივობებს, რომელსაც ჩვენ დახორციელებით მთელი ამ დავალების შესრულების პერიოდში. Ეს იყო დისტანციური სწავლება და ამდენად ყველაფერი გვიწევდა სწორედ ასეთ ონლაინ რეჟიმში. დისკუსია იყო რატომ და როგორ უნდა ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე, მინი ლექცია საკვების მთავარი ფუნქცია ორგანიზმისთვის, საყვარელი საკვების შესახებ ინფორმაცია მოამზადეს მოსწავლე, მოიძიეს და მოამზადეს და წარადგინეს, დღის განმავლობაში მიღებული კალორიების დადგენა განახორციელდეს და ასევე შეადარეს ისინი დღიურ ენერგეტიკულ მოთხოვნილებებთან. საკუთარი სხეულის მასის ინდექსი დაადგინეს, შემდგომ შეადგინეს შესაბამისად გაუმჯობესებისთვის მდგომარეობის და კვების რაციონი. მნიშვნელოვანია ის, რომ ფურცლის დიზაინზეც ჰქონდა მსჯელობა და ბოლოს ნაშრომი უნდა წარმოედგინათ ჩვენთვის. ქალბატონი ზაირას საუბრის შემდგომ ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა, რომ ასევე ოჯახში წარდგენაც გაეკეთებინათ მოსწავლეებს ამ დავალების. აქ რამდენიმე დავალებას წარმოგიდგენთ მოსწავლეთა ნამუშევრების და ერთ-ერთს განვიხილავ თქვენთან ერთად. მოსწავლეს აქ ჰქონდა პირველ გვერდზე გამოტანილი თუ რას ნიშნავს ჯანმრთელი ადამიანი, მისთვის ეს იყო ბედნიერი, ენერგიული, თავდაჯერებული, ტანადი, მოქნილი, მხიარული. ასევე ჰქონდა ძირითადი ინფორმაცია თუ რა არის კვება, რა საკვები უნდა მიიღონ, რა პერიოდულობით, კვების რაციონი ჰქონდა წარმოდგენილი, დღის რეჟიმის მიხედვით განაწილებული, სხვადასხვა ფიზიკური აქტივობებიც ჰქონდა ჩართული და როგორ უნდა მოქცეულიყო დასვენების თვალსაზრისით, სწავლის თვალსაზრისით, ძილთან დაკავშირებით ინფორმაციებიც. ასევე ჰქონდა ბავშვის უფლებათა კონვენციის ის ძირითადი მუხლები, რაც ბავშვის კვებასთან და მისი ჯანმრთელობის თვალსაზრისით უსაფრთხოებასთან იყო დაკავშირებული. შეფასებები ჩემი იყო ასეთი, რომ ერთ-ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ მას ნამუშევარში კარგად აქვს წარმოდგენილი ბავშვის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მუხლები უფლებათა კონვენციიდან, საინტერესო მოსაზრებები აქვს გამოთქმული ჯანსაღი კვების მნიშვნელობაზე, მის როლზე მოზარდის განვითარებაში და საკუთარი გამოცდილებით საყურადღებო დღის რეჟიმი აქვს წარმოდგენილი საკვების მიღების დროსთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ საკვები ჩემი რჩევაც იყო, რომ საკვების კალორიულობის შესახებ ინფორმაციის დამატება გაამდიდრებდა მონაცემებს და მთლიანად ლიფლეტს და შეთავაზებული რაციონის მიხედვით დაიანგარიშებინა დაახლოებით რამდენ კალორიას უნდა იღებდეს მოზარდი და მიეწერა ლიფლეტში, ასევე ყურადღება მიექცია რამდენ შესაბამისობაში იყო სახელმძღვანელოში წარმოდგენილ ცხრილთან ეს მონაცემები. ჩვენ მიერ შექმნილი ლიფლეტი საინტერესოდ იკითხება და ორიგინალურადაა გაფორმებული. სოლო ტაქსონომია ვიტყვი, რომ საკმაოდ კომფორტულია როგორც მასწავლებლისთვის, ასევე მოსწავლისთვის, იმიტომ რომ ფაქტობრივად მუშაობის პროცესში წისვლა ცხადი ხდება მოსწავლისა. საწყის ეტაპზე, როდესაც გავეცანი მის მიერ გადმოგზავნილ ლიფლეტს, ვიფიქრე, რომ შევაფასებდი მულტისტრუქტურულ დონეზე, რამდენადაც მოსწავლეს გაცნობიერებული ჰქონდა დავალება და ის ასპექტები, რაც იქ იყო, დღის რეჟიმი, ჯანსაღი კვება, ასევე შეუძლია გარკვეული კავშირების დამყარება, კლასიფიცირება კვებასა და დღის რეჟიმს შორის, მაგრამ მთლიანობის მნიშვნელობა თითქოს არ იყო წარმოდგენილი, რატომ იყო ეს საკვები შეთავაზებული. მოსწავლეს შეუძლია ასევე ჩამოთვალოს, დააკავშიროს, აღწეროს, გარკვეული ალგორითმებიც გააკეთოს, თუ რა ნიშნავს ჯანსაღი კვება და როგორ უკავშირდება ის ჯანმრთელობას. მას შემდგომ, რაც მოსწავლემ წარმოადგინა დავალება კლასის წინაშე და კითხვები ბავშვებმაც დაუსვეს, მეც დავუსვი ცხადია, მერე უკვე გამოავლინდა, რომ მოსწავლე საკმაოდ კარგად აცნობიერებს იმ მნიშვნელობას, რაც არის იმ მიმართებაში, რასაც კვების რაციონი და ჯანმრთელობა ჰქვია, ასევე გარკვეული იდეები და კონცეფციები ერთმანეთს კარგად დაუკავშირა და მთლიანი გაგება წარმოადგინა ჯანსაღი კვება, გამომუშავებული ჩვევები, სხვადასხვა დღის განმავლობაში და კვებასთან დაკავშირებული მოზარდის ფიზიკურ და სულიერ მდგომარეობას როგორ უკავშირდება, ასევე წარმოადგინა შედარებაც და მიზეზ-შედეგობრივი აზროვნების მტკიცებულებებიც მოგვცა დღის რეჟიმთან, საკვების კალორიულობასთან დაკავშირებით, ზოგადად ბავშვის აქტივობასთან დაკავშირებით და ყველაფერი ეს როგორ უკავშირდება ჯანმრთელობას.
ისე რომ ჩავთვალე რომ მიმართებით დონეზე მისი განხილვა თქვია თავისუფლად შეიძლებოდა. Მე როგორც ფსიქოლოგები გვეუბნებიან, როდესაც ურჩევს სხვას და ცდილობ რომ თავადაც შეცვალო საკუთარი ჩვევები და მოიქცე ჩვევების შესაფერისად. ამიტომ ვფიქრობ ჩვენი მოსწავლეები შეძლებენ ამას, რომ რასაც თვითონ ფიქრობენ და ურჩევენ სხვას, თავადაც გააკეთებენ ამას და ჯანმრთელად გააგრძელებენ საქმიანობას. Მადლობა იმისთვის, რომ მომეცა საშუალება ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ამ ტრენინგებს დავსწრებოდი და ვფიქრობ, რომ მასწავლებლები, რომლებიც ესწრებიან და ჩვენთვის მით უმეტეს, როგორც არაჩართული სკოლისთვის და ასევე ადმინისტრაციის წევრების მონაწილეობაც ამ ტრენინგებში გვაქვს ამ საშუალებაც. საკმაოდ კარგ გზაზე გვაყენებს და ამ მატრიცების თუ საგნობრები მატრიცების თუ კურიკულუმების შექმნაში დიდი გამოცდილება ექნება ჩვენთვის და ამაზე სწორედ ჩვენც უნდა ვიზრუნოთ და ბუნებრივია არა მარტო ჩვენმა სასწავლებელმა. მადლობა მასწავლეთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრს ამ შესაძლებლობისთვის, ჩვენს მწვრთნელს ქალბატონ მერი ბეჟუაშვილს, იმიტომ რომ ეს იყო აღმოჩენა ჩემთვის, როგორც ამ საგანში დამწყები მასწავლებლისთვის და მადლობა თქვენ, რომ მომეცა აი ამ ფორუმში ჩართვის შესაძლებლობა და თქვენი გამოცდილების გაზიარება. აი ხარეთ უღრმესი მადლობა, თუ შეიძლება ახლა განწყობები შევიცვალოთ და ისე პოზიტიურად განვეწყოთ, ძალიან ამოვიქოქოთ, ესე რომ ვთქვათ. ვასაილები, მოგესალმებით, წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ და ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ ვერ ჩავედით, მე ბოლოში შემოვიტოვებ სამადლობელს. მოგესალმებით, ჩემი კომპლექსური დავალება ვორგებულია იმ გამოწვევებზე, რაც მოსწავლეს უწევს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ვეცადე, რომ აი ამ კომპლექსური დავალებით მე მისთვის მიმეყვანა იგი ამ პრობლემის დაძლევის გზამდე. რაც შეეხება მინდა გითხრა ცნობისათვის, რომ მე გახლავართ ქალაქ ზესტაფონის ნომერ 4 საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი. Da, მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში იმის გამო, რომ უმეტესი ნაწილი ახალგაზრდების და არა მარტო ახალგაზრდების ჩვენს მოზრდილები მთელ დღეს ვატარებთ ინტერნეტ სივრცეში, გვიწევს მუშაობა, კომპიუტერებზე ვართ დამოკიდებულები, აქედან გამომდინარე კომპლექსური დავალების პირობა თავირჩიე არა ადიქციას, კომპიუტერთან დამოკიდებულებას. და უნდა ითქვას, რომ თავიდან სანამდე ამ კომპლექსურ დავალებას შევქმნიდი, პირველი ეს იყო, როგორ მიმეწოდებია თუ რა იყო კომპლექსური დავალების არსი მოსწავლეებისათვის. ამიტომაც ჩვენ დავგეგმეთ შეხვედრა, შევხვდით, გავაცანი მას, რა იყო კომპლექსური დავალება, რა მოთხოვნებს ვიყენებდა ახალი სკოლის მოდელი და მინდა გითხრათ გულწრფელად, რომ ყველაფერი მოდიოდა იქიდან, რომ ბავშვები თანდათანობით ხდებოდნენ უფრო მოტივირებულები და ისინი ამბობდნენ, რომ ესეთი გაკვეთილები გაცილებით ბევრი მომცემი იყო მათთვის და უფრო პროდუქტიულად წარმოაჩენდნენ თავიანთ ცოდნას, ვიდრე დაუშვათ იმ ტრადიციულ საგაკვეთილო პროცესზე, როცა მასწავლებლები ვიღენებ ცარც დაფას და ასე შემდეგ. ამიტომაც მათი მხრიდან წამოვიდა ძალიან დიდი დაინტერესება, ეს იყო კიბერადიქცია, მინდა გითხრათ, სამიზნეცნება მდგრადი განვითარება, რაც მნიშვნელოვანია მოსწავლისათვის, რომ საზოგადოების ინტერესები და მომავლის პერსპექტივა იქნება მასში გათვალისწინებული. საკვაძო შეკითხვა იყო ესეთი, რატომ და როგორ უნდა ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე და როგორ მოვაგვაროთ ჯანმრთელობის პრობლემა და შეფასების ინდიკატორები იყო ეს შემდეგი, რომ მოსწავლემ უნდა შეძლოს ადამიანსა და საზოგადოებისათვის ადიქციის სხვადასხვა ფორმის მავნე ზემოქმედებისაგან გათავისუფლება. კომპლექსური დავალება წარმოდადგინე შემდეგი სახით. ეს არის, წარმოგიდგენთ კომპლექსური დავალების პირობას, წარმოიდგინე, რომ ხარ ახალგაზრდული გაზეთის ჟურნალისტი, გადაწყვიტე დაწერო სტატია შენი თაობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემის, კიბერადიქციის შესახებ. გაეცანი საჭირო ინფორმაციას, გამოკითხე თანაკლასელები და მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით დაწერე სტატია არა ადიქციას, რომელშიც კაფიოდ ჩამოაყალიბებ კიბერადიქციის უარყოფით გავლენას მოზარდებზე და ამ პრობლემის გადაჭრის შენეულ გზას წარმოაჩენ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც მათ გავაცანი კომპლექსური დავალება და ეს კომპლექსური დავალება განხორციელებული იქნა მე-7 კლასში, სადაც ზის 17 მოსწავლე, მათ დეტალურად აუხსენი, რომ პრეზენტაციას, რომელსაც ისინი წარმომიდგენდნენ, ემსჯელათ, რამდენად მნიშვნელოვნად წარმოჩდებოდა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს პრობლემა მათთვის და ნაშრომებში ყურადღება გამახვილებული იყო მომავლის, მათი მომავლის სწორად წარმართვისათვის. ასევე უნდა წარმოეჩინათ, რამდენად შეუძლია მსგავს ლოკალურ ქმედებებს გლობალური შედეგების მოტანა.
და მინდა გითხრათ რომ აი ეს სურათი ეს მოსწავლის მიერ ჩაგდებული და მე ახლა იმის გამო რომ იყო ძალიან საინტერესო ძალიან ესეთი შემოქმედებითი ნამუშევრები და მე გამოვიტანე თქვენთან საჩვენებლად მოსწავლის ნაშრომი რომელიც სამწუხაროდ მინდა გითხრათ რომ ის იყო სოციალურად დაუცველი მას არ ჰქონდა კომპიუტერი მაგრამ უნდოდა რომ ეს გაეკეთებინა და მე ჩემი შვილის კომპიუტერი დავახმარე და მივეცი მას და მან არაჩვეულებრივად წარმოადგინა დავალება და მან გამიკეთა საგაზეთო სტატია და მე ბედნიერი ვარ იმით რომ მან თავის მომავალიც კი განსაზღვრა ამ კომპლექსური დავალებით იგი აპირებს რომ მომავალში გახდეს ჟურნალისტი და ეს იყო აბსოლუტურად ბავშვური ლოგიკით შესრულებული დავალება და თუნებას მომცალ მე ახლა წავიკითხავ რა წელს მოსწავლე მე7 კლასელი ახლა როდესაც მთელ სოფლიოში COVID პანდემია მძინვარებს ჩვენ უფრო მეტროის გატარება გვიწევს კომპიუტერსა და ტელეფონში, რადგან ონლაინ გაკვეთილებით ვითარდება. ეს კი იწვევს ჩვენს მიჯაჭვულობას კომპიუტერსა თუ ტელეფონზე, მაგრამ უნდა ვაღიარო, რომ მე პანდემიამდეც ვიყავი მიჯაჭვული სოციქსელებსა და სხვადასხვა კომპიუტერულ თამაშებზე. ეხლა კი უფრო მეტად, თითქმის მთელ დღეს კომპიუტერთან ვატარებ. ეს კი ჯანმრთელობისათვის ცუდია. როდესაც და საკუთარი გამოცდილებიდან ვიცი. როდესაც სახლში ინტერნეტი შემოვიყვანეთ, მაშინ მე ძალიან პატარა ვიყავი, მიხაროდა რომ მულტიმედიებს უყურებდი, თუმცა არ ვიცოდი ის უარყოფითი თვისებები, რომლებსაც კომპიუტერზე მიჯაჭვულობა იწვევს. დღედაღამეთ სულ ტელეფონში ვიყურებოდი, უყურებდი რაღაცებს, ერთ დღეს კი შევატყვე რომ თვალების პაჭუნი დამეწყო. ეს მეც არ მსიამოვნებდა, მაგრამ ვერაფრით გადავეჭვიე. მაქსიმუმ ერთი თვე ვიყავი ასე. ოჯახის წევრები კი მიშლიდნენ ტელეფონის გამოყენებას და სულ ეზოში ბავშვებთან ერთად თამაშობდი. ბოლოს და ბოლოს გადავეჭვიე, ამის შემდეგ კი დიდროს კომპიუტერთან აღარ ვატარებდა, უფრო მეტად მეცადინეობ, ვკითხულობ საინტერესო წიგნებს, მიყვარს ხატვა და ასე შემდეგ. როდესაც ბავშვი ტირის, მშობლებმა არ იციან, რით გააჩუმონ, დააწყნარონ და გამოსავალს ტელეფონით პოულობენ. ბავშვი დღითიდღე უჩდება ინტერესი და ყოველდღიურად მოიხმარს ტელეფონს. ეს კი გამოიწვევს ჯანმრთელობის პრობლემებს, სწორედ ის რაც ჩემ თავზე გამოვცადე. ჩემი აზრით, პატარა ბავშვი, არ უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ ყოველდღიურად ტელეფონი ეჭიროს ხელში. თუ დღეს ასე მოვიქცევით, მომავალში ჩვენ უფრო დიდ პრობლემას ავიცილებთ თავიდან. საქმე იმაში მდგომარეობდა, რომ კომპლექსური დავალების პირობაში ჩადებული იყო შემდეგი რაც: მათ უნდა გაეკეთებიათ მოსწავლეებს, აეღოთ ინტერვიუები და გამოეკითხათ თავის კლასელები. რა თქმა უნდა, თავიდან ვფიქრობდი, რომ ეს საკმაოდ სერიოზულ პრობლემას წააწყებოდა, იმიტომ რომ მე ვარ იმ სკოლის მასწავლებელი, რომელიც უკვე ოქტომბრის თვიდან მიმყოფებით ონლაინ სწავლებაზე. აქედან გამომდინარე, გოგონამ არაჩვეულებრივად გაართვა თავი ინტერაქტივს მესენჯერის საშუალებით და მე ხა თქვენ შემოგთავაზებ იმ მიმოწერას, რომელიც ის თავის კლასელებს უგზავნიდა და როგორ პასუხობდნენ მისი კლასელები, აქ არის მიმოწერა თუ რამდენად არიან ისინი დაკავშირებული სოციალურ ქსელებზე, პასუხები არაჩვეულებრივად მოსული და მე ხა აღარ შეუდგები სათითაო თვალსაჩინოებისათვის გაჩვენებთ მათ ამ მოსწავლის ნამუშევარს. და ერთ-ერთი პრეზენტაციის დროს ინდა ითქვას, როდესაც მე ხშირად თავად ხშირი მომხმარებელი ვარ, ეხლა კი ზუსტად მე მიგითითებ იმ სლაიდზე, სადაც მიმოწერა აქ მოსწავლეს ჩემთვის და რატომ გააკეთა ეს, ამას მოგახსენებ. მის მისვამ შეკითხვას, რომ რამდენად ვარ მე პირადად როგორც უფროსი თაობა და მასწავლებელი დამოკიდებული სოციალურ ქსელებზე და რამდენად ვარ მიჯაჭვული კომპიუტერზე და ჩემი პასუხი ესეთია. რა ვფიქრობ, მე საკმაოდ მიჯაჭული ვარ, მაგრამ ტრენინგები მაქვს და ონლაინ გაკვეთილები. ასევე ვღებულობ სასიამოვნო ინფორმაციას, რაც მეფჭიდება თან, იმიტომ რომ მთელი დღეა თან ვფიქრობ, რომ მთელი დღე კომპიუტერთან ვჟივარ და ვატყობ, რომ ჯანმრთელობას ვიზიანებ და ეს როგორც ყველა ბავშვებია, მადლობას მიხდით. მადლობა მასო და დიდი მადლობა გადამიხადა და აგრძელებს ის თავის სტატიას და მისთვის საინტერესო იყო სოსო მასწავლებელთან ინტერვიუ. მისთვისაც მოულოდნელი იყო, მაგრამ გულწრფელად მიპასუხავ, აღნიშნავს ის და აღმოვაჩინდეო, რომ არამხოლოდ ჩვენ, არამედ უფროსი თაობაც ინტერნეტ დამოკიდებულია. მართალია საქმიანად, მაგრამ მაინც ინტერნეტ სივრცეში მოძიებული მასალები და მეგობართა გამოკითხვით მიღებული ინფორმაცია დამეხმარა საკითხის გააზრებაში, გვეუბნება გოგონა.
მიხვდი რა სახის პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს კომპიუტერზე დამოკიდებულებამ, ანუ კიბერადიქცია, ესენია დაქვეითებული გონება, განწყობა, გაღიზიანების მატება, დეპრესია, კვების და ძილის დარღვევა, ხერხემლის და მხედველობის პრობლემები. მიუხედავად იმისა, რომ სოციალურ ქსელებსა და ინტერნეტ თამაშებს კომფორტულად აღვიქვამთ, მე და ჩემი დანატოლები ვერთებით, რაოდენ დიდ ზიანს გვაყენებს ფსიქოლოგიურად. მოზარდეს გვართვეს ბუნებრივი კომუნიკაციის საშუალებას, რაც ღვთის უფრო მეტად ჩაკეტილებს. ამიტომ ჩემი აზრით, როცა ბავშვის ხასიათი ინტერესი მკვეთრად იცვლება, მშობლები უნდა ვიყოთ ფხიზლად. Da, ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ მან რეკომენდაციები მისცა თავის ნაშრომში მშობლებს, რაც ჩემზედაც პირადად მისაღები იყო და სავსებით სამართლიანი ჩემი უმცროსი თაობისა და მშობლებმა მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს ვაჩვენოთ პირადი მაგალითები, თუ ბავშვი ნებავსთავთ, რომ კომპიუტერი გამოიყოლოს მხოლოდ ერთი საათი, მშობელიც უნდა შეეცადოს, რომ ერთი საათით ისარგებლოს კომპიუტერი. ბავშვჭირდება მშობელთან ემოციური კონტაქტი და ურთიერთობა, ამიტომ ხშირად გვესაუბრეთ, გამოხატეთ დღეში, გამონახეთ დღეში ნახევარი საათი მაინც შვილთან ურთიერთობისათვის. ბავშვებთან ერთად გააკეთეთ ჩამონათვალი, რომლითაც ბავშვი დაკავდება მთელი დღის განმავლობაში, ყურადღება მიექციეთ, რა თამაშს თამაშობს ბავშვი ინტერნეტ სივრცეში, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ გვაქვს იმის უფლება, ჰქონდეს პირადი სივრცე, მიმოწერები და ასე შემდეგ. არ გაქვთ უფლება, გაგვიტახოთ Facebook-ი, Instagram-ი და წაიკითხოთ ჩვენი პირადი მონაცემები. Da, სამწუხაროდ თო ის დასცეს თავის ნაშრომში, რომ საქართველოში ბევრი ასეთი შემთხვევა, მაგრამ ვფიქრობ დასჯის მექანიზმები არ არის ჯერჯერობით. მე მინდა შემოიტანოთ საქართველოში ისეთი კანონი, მაგალითად ყოველდღიურად რომ დებენ ადამიანები სოციალურ ქსელებში, რას სვამენ, რას ჭამდნენ, რა იყიდეს, საწავიდნენ, ნუ დაწერდნენ და ნუ გამოაქვეყნებენ. მინდა რომ რაღაც რეგულაციებით იყოს განსაზღვრული და კონდეთ ამის აკრძალვა, რადგან მე პირადად ძალიან მაღიზიანებს ასეთი დამოკიდებულება, უმჯობესი იქნებოდა მეტით რომ დაუთმოთ ჯანსაღი ცხოვრების წესს. მაგრამ მან დავალების შესრულების შემდეგ, როცა ამას პრობლემა ჰქონდა, რომ არ იცოდ ესა კანონი არსებობს, დღეს მან იცის, მე მითითება გაუკეთე მას შეფასების დროს და მან ის გაეცნო რომ არსებობს კანონი მამნეზე გავლენისაგან არასრულოვანთა დაცვის შესახებ. Da, მინდა გითხრათ, რომ ეხა როგორ მოვახდინე მოსწავლის შეფასება. მან ეს წინასწარ იცოდა, სოლო ტაქსონომიის მიხედვით, მას მიმართებითი დონე და აღარ გავაგრძელებ, თქვენ ახლა მიჩერები ხართ და აღწერილობა ესეთი, რომ სტატიაში დეტალურად წარმოადგინა, როგორია კიბერდამოკიდებული ადამიანი, რა იწვევს კიბერდამოკიდებულებას, საინტერესო წარმოადგინა დავალების პროდუქტი, მისი სტატია ზუსტად პასუხობდა დავალების პირობას, მოგვაწოდა ის საფრთხეები თუ რა ელოდება ბავშვი იგი ხშირად იქნება დამოკიდებული კომპიუტერზე და გამოწვეს ასევე სტატიაში გამოკვეთა კიბერაქტის ფაქტორების, დეპრესიების, ფსიქოემოციური ფონი და ასე შემდეგ და ის ნაშრომში გამოიგეს ხოლმე მოსწილება შეიძლება გააჩნდეს მეშვიდე კლასის მოსწავლეს. რა შეეხება კომენტარი არაჩვეულებრივად გაართვა დავალებას და დასწრეში რომ მას ტექნიკური საშუალება არ ჰქონდა დავახმარე, შენ სტატიაში გამოკვეთილია ის კიბერები, რომლებიც ეხმარება მოზარდ კიბერადიქციის დაძლევაში, თუმცა მნიშვნელოვანია ხდება გამა ღარა ღონისძიებებს ადგილებს სახელმწიფო კიბერადიქციასთან დაკავშირებით, სტატია უფრო საინტერესო იქნებოდა, ვიდეოლინკი კარგი იქნებოდა თუ გაეცნობოდი სამომდებლო მასნეს. და მინდა გითხრათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ როდესაც ეს კომპლექსური დაავადება ვიხილავდი Teams-ის საშუალებით, მთელი ბავშვებს არ ჰქონდათ პრეზენტაციოთ, ფორმატი არ მაძლევს უბრალოდ ხლა წარმოგიდგინეთ, მაგრამ სოციალურ ქსელებში Facebook-ში ბავშვებს ვიდეოლინკი მიმა მათ თანატოლებს, რომელიც მე არე სრული რეკომენდაცია ესეთი დაცვის შეუთავთ სკოლის ადმინისტრაციას, თუნდაც თუ არა მოვიპოვე უფლება რომ გამოცხადებია სოციალურ ქსელ Facebook-ში, ასევე მშობლებთან ჰქონდა კომუნიკაცია, რომ რამ არ დარღვეულიყო ბავშვის უფლება და ამა ძალიან დიდი გამოხმაურება გამოიწვია და სამწუხაროდ თუ კი მეწვევით ჩემს Facebook გვერდზე, ხა მე ვერ ვახერხებ ტექნიკურად, ბოდიშ ვიხდი, თუ მეწვევით იქ ნახავთ ბავშვების მიერ გაკეთებულ სოციალურ აქციას, ეს იყო არა ადიქციას და გამოყენებული ლიტერატურა, გამოყენებული ლიტერატურად მე მაქვს ვიდეორგოლები, ეს არის ფსიქოლოგ თამარ გაგოშიძის ეკრანი და მიჯაჭვულობა, ბავშვი და კომპიუტერი, რამდენი ხნით არის რეკომენდირებული კომპიუტერთან ბავშვი ჯდომა, რომელიც ასევე ატვირთულია YouTube-ზე, სადაც ტელეკომპანია Image-ი არიან საზოგადოებისათვის ცნობილი ადამიანები, ექსპერტები, ფსიქოლოგები შეკრებილი, თუ რა რეკომენდაციები უნდა მივცეთ მშობლებს, ბავშვებს და ასე შემდეგ, და ასევე გამოყენებული მაქვს სამედიცინო პორტალი MedG.
Madlobas მოგახსენებთ ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებ და ბოლოს დავსცენ. Ძალიან დიდი მადლობა განათლებისა და მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტროს, ძალიან დიდი მადლობა ახალი სკოლის მოდელის თითოეულ მონაწილეს. Მართლაც ესე ვიტყოდი, რომ არაჩვეულებრივი პროექტია. Მე თავიდან როგორც ხალისით ვარ ჩართული და ეს არის ნამდვილად გამოწვევები. Მადლობათ მოგახსენებთ ჩემი სკოლის სახელით, რომ ჩემი სკოლის თითოეული მასწავლებლის, სკოლის ადმინისტრაციის სახელით. Ეს მართლაც სერიოზული პროექტია და კიდევ უფრო მეცველოდები ამ პროექტზე და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრათ ჩემი ექსპერტს ქარბატონ სოფიო ციუკაევას, რომელიც მე გვერდი დამიდგა და დამეხმარა და მადლობა მინდა უთხრათ ჩემ პატარა მოსწავლეებს, რომლებსაც იმედია ძალიან მალე შევხვდები უკვე პირველი თებერვლიდან სკოლაში. Მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. გაიხარეთ. მადლობა დიდი ბატონო იოსებ, ძალიან ეხლავე სოფო ჩანაწერი ხომ კეთდება? კი, ჩავდე ჩანაწერი. ეხლავე ერთი წუთით ცოტა ტექნიკურად უკაცრავად ჩანს. დიახ. მოგესალმებით. მე გახლავართ ჩოხატაურის აკადემიკოს ნიკო მარის სახელობის ნომერ 1 საჯარო სკოლის სამოქალაქოსა და ისტორიის პედაგოგი. წარმატებულ დღეს გისურვებთ, კოლეგებო, და მინდა მადლობა გადაუხადო პირველ რიგში ჩემი საგნის ექსპერტს, ბატონ გიორგი უღრელიძეს და ქალბატონ ირმა კუჭავას, კოორდინატორს. Აქტიური მონაწილეობისთვის, აქტიური ჩართულობისთვის და იმისთვის, რომ აი ამ კომპლექსური დავალების შედგენაში და ვთქვათ ზოგადად კლასში განხორციელებისათვის დიდი წვლილი მიუძღვით მათ. Პირველ რიგში ავიღებ სამიზნე კლას, ეს არის მე-9 კლასი, იცით რომ ეს არის საბაზო კლასი, დამამთავრებელი საბაზო და საკითხი იყო ასეთი: ბრბო და საზოგადოება. Ძირითადად რესურსები ავიღე სახელმძღვანელო, რა თქმა უნდა იცით, რომ საკითხი მე-9 კლასში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, სხვა საკითხებთან ერთად, კომპიუტერი, თვალსაჩინოება და რა თქმა უნდა მხატვრული ფილმი. ხა აქ მიწერია სამიზნეცნება, სოციალიზაცია, შედეგების ინდექსებიც მოცემული აქვს, აქ თქვენთან ჩანს და ხა მკვიდრი წარმოდგენები, ანუ ადამიანი არის პიროვნება, საკუთარი მსოფლმხედველობით, იდეებით, ღირებულებებით, მისწრაფებებით. Მას აქვს საკუთარი პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება, გააჩნია სხვადასხვა ფიზიოლოგიური უსაფრთხოები, სოციალური კონტაქტები და სხვა მოთხოვნილებები, რომელთა დაკმაყოფილების გარეშე ის ვერ შეძლებს პიროვნულ განვითარებას. Სხვა ადამიანებთან, სოციალურ ჯგუფებთან, ინსტიტუციებთან ურთიერთობა ადამიანს პიროვნულ განვითარებაში უწყობს ხელს და ასერტულობა. Ადამიანის უნარი თამამად გამოხატოს საკუთარი აზრი სხვისი შეურაცხყოფის გარეშე. ხელს უწყობს მის პიროვნების და სოციუმის ჰარმონიულ ურთიერთობას. ეხლა რაც შეეხება კომპლექსური დავალების პირობას, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ საკლასო სივრცეში მუშაობდით იმ პერიოდში. Რაც შეეხება საკლასო სივრცეს, აქ მოსწავლეებს ვისაუბრეთ თავდაპირველად პიროვნების ინდივიდის შესახებ, ვისაუბრეთ ადამიანის ღირებულებების შესახებ,
და შემდეგ რა თქმა უნდა ჩამოუყალიბე აი ამ ასეთი ტიპის კომპლექსური დავალების პირობა. Რომ პიროვნება არის ინდივიდი თავისი ღირებულებებით, იდეებით, მოსაზრებებით და მისწრაფებებით, ეს ყველაფერი პიროვნების ხასიათს, ქცევას განაპირობებს და განსაზღვრავს მის ადგილს საზოგადოებაში. ყოველ ადამიანს, როგორც საზოგადოების წევრს, აქვს სოციალური დაცვის უფლება და უფლება მოახდინოს თავისი ღირსების შენარჩუნება და პიროვნული განვითარება და პიროვნების ჩამოყალიბებაში, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი როლი აქვს მის უშუალო სოციალურ გარემოცვას, ანუ ოჯახს, ამგზდელებს და მათთან ერთად, რა თქმა უნდა, ინდივიდის ღირებულებების განსაზღვრას ის სოციუმიც განაპირობებს, სადაც იგი ვითარდება. ამ შემთხვევაში სკოლა, თემი, სასწავლებელი, საზოგადოება, პიროვნების ღირსების დაცვა თითოეული ჩვენთაგანის ვალია. ამიტომ გაეცანით აი აღნიშნული საკითხის ნუგად გაცნობის მიზნით ჯავახიშვილის მოთხრობას ეშმაკის ქვა და თენგიზ აბულაძის ფილმს ნატურის ხვე და მიღებული ინფორმაციის საფუძველზე უნდა შეექმნათ საგაზეთო სტატია მოსავლეებს, სადაც წარმოდგენილი იქნებოდა პიროვნების როლი საზოგადოებაში. ეხლა მოსავლეებს მიმართე, ანუ რა უნდა წარმოედგინათ ხაზგასმით: პიროვნების ინდივიდუალიზმი, ღირებულებები, მისწრაფებები, ჩამოეყალიბებინათ ის სოციუმი, სადაც მას უხდება სხვადასხვა მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, შემდეგ რა შედეგები შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებთან ურთიერთობას და რა არის მნიშვნელოვანი სხვადასხვა შეხედულებების, ღირებულებების, აზროვნების მქონე პირების ჰარმონიული ურთიერთობისათვის. ახლა ყველა დავალებას და მათ შორის კომპლექსურ დავალებასაც აქვს გარკვეული განხორციელების ეტაპები, ანუ იგივე აქტივობები, რესურსები და რა თქმა უნდა შეკითხვები. პირველი ეტაპი, როდესაც აი ამ კომპლექსური დავალების განხორციელება დაიწყო, გავაცანი მოსწავლეებს დავალების პირობა. რომ და ესე მოსწავლეები გაეცნობიან აი ამ პირობას, შეფასების კრიტერიუმებიც გავაცანი, რა თქმა უნდა, შემდეგ მიმართეთ წაეკითხათ ჯავახიშვილის მოთხრობა ეშმაკის ქვა და შემდეგ ენახათ ფილმი ნატურის ხე. მოსწავლეები მოთხრობის წაკითხვისა და ფილმის ნახვის შემდეგ გაანალიზებენ, თუ რა როლი აქვს პიროვნებას საზოგადოებაში. ამის შემდეგ განახორციელებენ მეორე ეტაპი, ანუ კომპლექსურ დავალებაზე გადასვლის მეორე ეტაპზე ვისაუბრებ. ეს არის გონებრივი იერიში, დავიწყეთ პირველ რიგში თქვენი შეხედულებით, რას ნიშნავს პიროვნება და რა როლი აქვს საზოგადოებაში, ანუ დისკუსიის სახით აი მოსავლებს დაუსვიეს შეკითხვა, რა თქმა უნდა წამოვიდა სხვადასხვა პასუხები. შემდეგ მეორე აქტივობა განახორციელებენ, ეს არის მოვიძიე ინტერნეტ მასალები და გავაცანი როგორც რესურსი. ეხლა აქ არის პიროვნების პიროვნება და საზოგადოება ერთი რესურსი, მეორე იყო ნატრის ხე თუ ციციკორე და მესამე ინტერნეტ რესურსი იყო გედია თუ ციციკორე. შემდეგ მესამე აქტივობა, რომელიც განახორციელი აი ამ კომპლექსური დავალების შესრულების დროს, ეს იყო საგაზეთო სტატიის შექმნა. იცით, რომ ეს საგაზეთო სტატია ერთ-ერთი შემოქმედებითი პროდუქტია: სათაურით, ბრბო და საზოგადოება. შემდეგ მეოთხე აქტივობა, ეს იყო დისკუსია, ხედავთ თუ არა რეალურ სხვაობას ბრბოსა და საზოგადოებას შორის. და მეხუთე აქტივობა, ეს რა თქმა უნდა დაგეგმილი გვაქვს მეორე სემესტრში, როცა დაბრუნდებიან მოსწავლეები, საუკეთესო სტატიის ავტორის გამოვლენა, რომლის სტატიაც დაიბეჭდება ადგილობრივ პრესაში. ახლა მოგეხსენებათ, რომ გურია ნიუსი გვაქვს ადგილობრივი გაზეთი, აქ არის 21 კვევით მოზარდთათვის განკუთვნილი გვერდი და მოსავლეები თვითონ შეარჩევენ, რა თქმა უნდა, ჩემი მონაწილეობით და ჩემი თანდასწრებით აი ამ საუკეთესო საგაზეთო სტატიას და აი დაიბეჭდება ეს სტატია აი ამ ადგილობრივ პრესაში. ეხლა რა სოციუმი უწყობს ხელს ადამიანის პიროვნებას ჩამოყალიბებას? უქმნის თუ არა საფრთხეს თავისუფლად მოაზროვნე ადამიანის საზოგადოებას და რა სხვაობაა ბრბოსა და 2020 წლის შემაჯამებელი ფორუმის ღონისძიებაში ღებულობ მონაწილეობას, მინდა წარმატებები რუსულო თითოეულ გამომსვლელს. დღეს მინდა გესაუბროთ და ჩემი გამოცდილება გაგზიაროთ ჩემს მიერ განხორციელებულ კომპლექსურ დავალებაზე ბავშვთა უფლებების დაცვა, რომლის სამიზნეც ეპა გახდათ დემოკრატია. მინდა წარმოგიდგინოთ თავად კომპლექსური დავალების პირობა, წარმოგიდგინოთ, რომ დაცვა ქალაქის პირობებში, სადაც მომუშავე ბავშვები არიან, ბევრჯერ
დამხდა ხარ მათი უფლებების და თავისუფლებების შეზღუდვის საზოგადოებისაგან მათი უგულებელყოფის ფაქტის მოწმე, მათთან განსაუბრებით გაიგე, რომ მათ არ სვენიათ ბავშვთა უფლებების კონვენციაზე და არ იციან მის მიმართ დახმარებისთვის. Მოამზადა პრეზენტაცია, ელექტრონული ვერსია, ან და ფორმატზე დახატული ნახატი, ნაშრომში წარმოაჩინე ბავშვთა უფლებების კონვენციიდან ყველაზე აქტუალური და მნიშვნელოვანი მუხლი, გაიხსენა ცხოვრებისეული სიტუაცია, სადაც ყველაზე მეტად იღვეოდა ეს უფლება. Ეხლა კი მინდა გაგაცნოთ სამიზნეცნებიდან პეტრი წარმოდგენები, თუ რა მიზნით შეიქმნა ბავშვთა უფლებების კონვენცია და რა მნიშვნელობა აქვს მას დემოკრატიული საზოგადოების ჩამოყალიბებაში. ყველაზე მეტად ხშირად ბავშვთა რომელი უფლებები ირღვევა, რატომ შეარჩია კონკრეტულად ეს მუხლი მოსწავლემ, ვინ და როგორ იცავს ბავშვთა უფლებებს საქართველოში, თანმიმდევრულად რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ბავშვთა უფლებების დაცვის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად და გამიჯნეთ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და რა საზოგადოებამ და ბოლოს უკავშირის გაკეთება რა გაგიძნელდა და სად იბრძენით თავი წარმატებულად. Ვინაიდან კომპლექსური დავალების განხორციელება დისტანციურ რეჟიმში მიმდინარეობდა ზოგადად სასწავლო პროცესი და ასევე კომპლექსური დავალების განხორციელება დისტანციურ რეჟიმში მომწევდა, გადავწყვეტე შემერჩია ელექტრონული ვერსიები და გააქტიველებების შესაბამისად გამომეყენებინა ელექტრონული რესურსები. პირველი საწყის ეტაპზე გამოვიყენე პატარა ანიმაცია სანთელი, რომლის საშუალებითაც მოსწავლეებმა ამოიცნეს საკითხი. ანუ მიზანი აი ამ რესურსის გამოყენებისა გახდათ საკითხის ამოცნობა. Შემდეგ ეტაპზე მოვაწყვეთ ინტერაქტიური პრეზენტაცია, რომლის საშუალებითაც ჩვენ მოსწავლეებთან ერთად ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ საიდან იწყებს ზოგადად ბავშვთა უფლებათა კონვენციამ, საიდან რა ისტორია განმო ბავშვთა უფლებათა კონვენციამ, საიდან წამოვიდა ბავშვების უფლებების დაცვის იდეა და როგორ ხდებოდა ამ იდეის განხორციელება. ასევე ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა მიმართულებები არსებობს ბავშვთა უფლებების დარღვევის შემთხვევაში, თუ ვის უნდა მიმართონ აი ამ შემთხვევაში მოსწავლეებმა, თუ კი მათ ექნებათ საშუალება მსგავსი ფაქტი. Გარდა ამისა, შემდეგ ეტაპზე განხორციელეთ ეგრეთ წოდებული კონვენციის განხილვა, ადაპტირებული კონვენციის განხილვა, რომელიც დროსაც ძალიან კარგი ვიზუალური მასალა ჰქონდა ელექტრონულ ვერსიას და აი ამ ელექტრონულ ვერსიის საშუალებით მოსწავლეებმა იმშელეს თავად კონვენციის მუხლების შესახებ. Რაც შეეხება შემდეგ აქტივობას, იყო ეგრეთ წოდებული ფილმის განხილვა, ეს იყო ვიდეო ფილმის გაჩვენება, რომლის შემდეგაც მოსწავლეებთან ერთად ვისაუბრეთ, თუ საიდან იღებს ბავშვთა უფლებების დაცვის იდეა საფუძველს, რატომ გახდა აუცილებელი ბავშვთა უფლებათა კონვენციის შექმნა, იყვნენ თუ არა ბავშვების ზრდასრულთა თანასწორები და რა მნიშვნელობა ჰქონდა კონვენციას დემოკრატიის განვითარებაში. Ერთ-ერთი საინტერესო აქტივობა, რომელიც კლასში განვახორციელე, ეს გახდა кейსებზე მუშაობა და кейსებზე მუშაობის დროს მოსწავლეებმა მოსწავლეებისთვის მომზადებული მქონდა სამი სიტუაცია თანდართული კითხვებით, სადაც მათ უნდა აღმოეჩინათ, თუ იყო თუ არა აი ამ შემთხვევებში დარღვევები ბავშვთა უფლებების და პასუხი უნდა დაეცათ იმასთან დაკავშირებით, რა გზები არსებობდა აი ამ მოგვარებისა კონკრეტულ სიტუაციებში. Რაც შეეხება თვითონ დავალებებს, მე მაქვს წარმოდგენილი ორი დავალება და სამწუხაროდ სოფო ესეთი სიტუაცია მაქვს, რომ მინდა გაგიზიაროთ მოსწავლეების დავალებები და არ ჩანს ეკრანზე. ხო? უკაცრავად მოწოდებს ისინი მაქვს გამოტანილი დავალებები, რომელთა ნამუშევრები წარმოდგენილი მაქვს. ისინი შესრულების დონე ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. Ერთ-ერთ მოსწავლეს, რომელსაც
მაღალი დონის შეფასება დაიმსახურა, აბსოლუტურად გაცემული აქვს ყველა საკონძო შეკითხვაზე პასუხი. Იგი საუბრობს თავის დავალებაში იმის შესახებ, თუ არსებობს თუ არა შემთხვევები კონკრეტულად მის შემთხვევაში, როცა ირღვევა ბავშვის უფლებები. Ასევე მას აქვს საუბარი იმის შესახებ, რომ აქცენტი აქვს გაკეთებული, რომ არსებობს სახელმწიფო სტრუქტურები, სადაც ხდება ბავშვების უფლებების დაცვა და მათი მოგვარება. Ასევე იგი თავის ნაშრომში საუბრობს იმის შესახებ და მოჰყავს კონვენციიდან ძალიან საინტერესო მუხლი, რომლის არგუმენტირებას ახდენს, თუ რამდენად აქტუალურია ეს მუხლი. Მოსწავლეს ასევე თავის ნამუშევარში გამოტანილი აქვს სამიზნეცნებებთან დაკავშირებული, აი მონაწილეობასთან დაკავშირებული სიტუაციები, თუ როგორ უნდა მოგვარდეს საზოგადოების მხრიდან ბავშვთა უფლებების დაცვა და აი ამ კუთხით მუშაობა. Ასევე აქვს თავის ნაშრომში საუბარი იმის შესახებ, თუ რა ინსტიტუციები არსებობს ზოგადად ქვეყანაში, ვის უნდა მიმართონ მსგავს სიტუაციებში და თავის ნაშრომშივე უკავშირს აკეთებს იგი იმასთან დაკავშირებით, თუ რა გაუჭირდა მას დავალების შესრულების დროს და რა იყო მისთვის წარმატების მომგვრელი ამ ეტაპზე. Რაც შეეხება თვითონ მოსწავლის შეფასებას, თუ როგორ შევაფასე მე მოსწავლე, მოსწავლის შეფასებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ მოსწავლის მიერ შესრულებული კომპლექსური დავალება ბავშვთა უფლებების დაცვა შეესაბამება დავალების პირობას, ყურადღება აქვს გამახვილებული საკვანძო შეკითხვებზე, კონვენციიდან შერჩეული მუხლის არგუმენტირებულ დასაბუთებას ახდენს, აფასებს კონვენციის მნიშვნელობას, გამოყოფს იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც ევალებათ ბავშვთა უფლებების დაცვა საქართველოში, აკონკრეტებს სახელმწიფოსა და საზოგადოების როლს ბავშვთა უფლებების დაცვის მიმართულებით. პრეზენტაციისას ხაზი გაუსვა საზოგადოების როლზე, რითაც ადასტურებს ცნება სოციალიზაციის კარგად გააზრებას. Ასევე გაიხსენა არასამთავრობო ორგანიზაციის პროექტი ცნება სამოქალაქო მონაწილეობას. ეხლა კი რაც შეეხება იმ კომენტარს, რაც მე მოსწავლეს მივეცი, მან კარგად ჰქონდა გააზრებული დავალების პირობა, საკითხის არსი და მნიშვნელობა. Კარგი იქნება, თუ გაეცნობი საქართველოში მოქმედ არასრულწლოვან და მართლმსაჯულების კოდექსს, რაც დაგეხმარება საკუთარი და სხვა მოზარდების უფლებების გაცნობიერებაში. ეხლა კი მინდა გაგაცნოთ მეორე მოსწავლის ნამუშევარი, რომელსაც ძალიან მოკლედ სულ წარმოდგენილი აქვს თავისი პრეზენტაცია. ორი წუთი დაგჭირდა იმზე, რომ გაითვალისწინო. Სულ სამი სლაიდი აქვს წარმოდგენილი. იქ იგი საუბრობს, რომ არსებობს ორგანიზაციები, რომელთაც ხელეწიფება და აქვთ ვალდებულება ბავშვების უფლებების დაცვის შესახებ. Და იგი საუბრობს იმის შესახებაც თავის ნაშრომში, რომ ხშირად არის სიტუაცია, როდესაც ირღვევა ბავშვის უფლებები, ასახელებს გარკვეულწილად სამიზნეცნებებს. Ასევე მინდა გითხრათ, რომ მას მოყვანილი აქვს მუხლი კონვენციიდან, რომელსაც უსადაგებს დავალების პირობაში მოყვანილ კონკრეტულ სიტუაციას და ასევე თავის ნაშრომში იგი წარმოაჩენს იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ შეარჩია კონკრეტული მუხლი თავის მოსაზრებას. Ეს იყო მეორე მოსწავლის ნამუშევარი, რომლის შეფასებასაც ახლავე მოგახსენებთ, რომ მოსწავლის მიერ შესრულებული პრეზენტაცია, ეგრეთ წოდებული ელექტრონული ნამუშევარი ბავშვთა უფლებების დაცვა, შეესაბამება, რა თქმა უნდა, დავალების პირობას. Მოკლედ გადმოგვცემს კონვენციის შექმნის და ძალაში შესვლის შესახებ ფაქტობრივ ინფორმაციას, ასახელებს გაეროს მიერ შექმნილი დოკუმენტების მნიშვნელობას დემოკრატიის განვითარებაში და რამდენიმე შერჩეული მუხლი აქვს ბავშვთა უფლებათა კონვენციიდან, რომელიც ძალიან აქტუალურია, თუმცა ახსნისას აკლია არგუმენტები. Ასევე არა აქვს ყველა კითხვაზე პასუხები გაცემული, რაც ადასტურებს, რომ საკითხი კარგად არ აქვს გააზრებული. Რაც შეეხება თვითონ კომენტარს, დავალების პირობა სწორად გაქვს გაგებული, წარმოდგენილ დავალებაში გაქვს მცდელობა გამახვილო ყურადღება საკვანძო შეკითხვებზე,
თუმცა გვიჭირს არგუმენტირება და კონკრეტული მასალის მოყვანა საკითხის სიღრმისეული გააზრებისთვის. Უმჯობესი იქნება მოусმინო ელექტრონულ მასალას გამოკვეთო ის ორგანიზაციები, რომლებიც ზრუნავენ ბავშვთა უფლებების დაცვაზე. Ასევე შეაფასე კონვენციის მნიშვნელობა დემოკრატიული საზოგადოების ჩამოყალიბებაში. Ეს იყო მეორე კომენტარი, რომელიც ჩემს მოსწავლეს მივეცი. Ძალიან დიდ ბოდიშკი ხდით ტექნიკური ხარვეზისთვის. Მაგრამ ასევე დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყურადღებისთვის. Მინდა თითოეულ მონაწილეს წარმატებები ვუსურვო წარმატებული სამუშაო დღე და თავად